მოგესალმებით, მე ვარ ინა ნათლიშვილი და დღევანდელი ჩვენი ვებინარის თემა გახლავთ აკაკი წერეთელი და ის ნაწარმოებები, რომლებიც შედის ეროვნული გამოცდების პროგრამაში. მიუხედავად იმისა, რომ ამ ყველაფრისთვის ცოტა ნაკლებია დრო ეს საათნახევარი, მე ვეცდები გავამახვილო ყურადღება ყველა ამ ნაწარმოებზე, მაგრამ როგორც წესი ჩვენ ვებინარს დავიწყებთ ცირეთ, არ დავკარგავა ამაზე ბევრ დროს, პოლიტიკური და სოციოკულტურული ვითარების მიმოხილვით, იმიტომ რომ ზოგიერთი ნაწარმოების გაგება მაინც, სულ მცირე ზოგიერთის გაგება მაინც, წარმოუდგენელია ამ კონტექსტის ცოდნის გარეშე. თუმცა ეს ეპოქა, როგორც წესი, ნაცნობია ხოლმე აბიტურიენტებისთვის, მოსწავლეებისთვის, მაგრამ ორი ოდე სიტყვით ყურადღებას გავამახვილებ მაინც ზოგიერთ საკითხზე. კერძოდ, იცით, რომ ამ დროს 1801 წლიდან მოყოლებული, 19 საუკუნის დასაწყისიდან, საქართველო როგორც სახელმწიფო აღარ არსებობს და ის არის რუსეთის კოლონია, ორი გუბერნიის სახით არის შესული, ნელ-ნელა, ესე იგი, ანექსია გააგრძელა რუსეთმა 1801 წელს, როცა კახეთის სამეფო გააუქმა, შემდეგ ამას მოყვა იმერეთის სამეფო და შემდეგ ნელ-ნელა სხვა სამთავროებიც. და საბოლოო ჯამში საქართველო 60-იანი წლებისთვის უკვე შესულია ორ გუბერნიად და სამ ოლქად რუსეთის შემადგენლობაში. მიუხედავად იმისა, რომ ქართველები ამას ესე თავისუფლად არ შეხვედრიან და მშვიდად, იყო რამდენიმე აჯანყება, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი 32 წლის აჯანყება თავისი მარცხით იყო ტრაგედია, არა მხოლოდ პოლიტიკური თვალსაზრისით, არამედ ეროვნული განვითარების თვალსაზრისითაც, ვინაიდან ფაქტობრივად იმდენად მძიმედ დააჩნდა ეს შედეგები ქვეყანას, იმდენად ხელი ჩაიქნია საუკეთესო ნაწილმაც ქვეყნისა ფიქრზე და ოცნებაზე გათავისუფლებისა, რომ ფაქტობრივად აღარავინ უკვე ამაზე არ ზრუნავდა, იყო მხოლოდ რასაკვირველია შინაგანი პროტესტი, თუმცა ცხოვრება დადგა და ჩადგა იმ კალაპოტში, რომელსაც მას ფაქტობრივად რუსეთი ახალი ბრჭყალებში სამშობლო სთავაზობდა საზოგადოებას. აი ამ დროისთვის, სწორედ 60-იანი წლებისთვის, უზარმაზარი მნიშვნელობა ჰქონდა იმ მოძრაობის დაწყებას, რომელსაც ჩვენ თერგდალეუთა მოძრაობის სახით ვიცნობთ. აი ძალიან მნიშვნელოვანია იმის თქმა, რომ თერგდალეულობა ორი ტერმინით გაიგება და ორი გაგებით არსებობს უკაცრავად, უფრო სწორად რომ ვთქვათ, ორი გაგებით არსებობს. თერგდალეულობა ჯერ ამ თაობამდე, ილიამდეც, როგორც ტერმინი, ერთგვარად დამცინავი, ირონიული, ირონია ნარევი, შეიძლება იუმორით გაზავებული ტერმინიც იყო, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ თვით ილია ახსენებს მას თავის ერთ-ერთ ადრეულ ნაწარმოებში, ეს არის სწორედ მგზავრის წერილები, როცა ის ასევე იუმორითა და ირონიით საუბრობს იმის შესახებ, რომ ქართველ კაცს რატომღაც თერგდალეულები არ მოსწონს და გახსოვთ ალბათ ეს ნაწილი ხო, რომ საბუთები მოაქვს სამჯერვე ერთი და იგივე და ბოლოს იტყვის მოდით და აი ეს ჭკვიანური საბუთი, რომ იმიტომ არ მოსწონს, რომ თერგდალეულები არიან, დაურღვიე ჩვენს დარღვეულ ქართველობას. აი აქ ითქვა უკვე ის, რომ ქართველობა დარღვეულია, თუმცა აი თერგდალეულის ტერმინს რაც შეეხება, ეს უწოდეს ქართველებმა იმ ახალგაზრდებს, რომლებიც 50-იანი წლებიდან მიემგზავრებიან რუსეთში განათლების მისაღებად და ვინაიდან ისინი თერგის გავლით, დარიალის ხეობით მიემგზავრებოდნენ, აი ესე გაჩნდა ტერმინი თერგდალეული. ხოლო ამაზე მნიშვნელოვანი უკვე ძალიან სერიოზული მნიშვნელობით ტერმინი თერგდალეულისა გამოხატავს სწორედ იმ მოძრაობას, რომელიც 60-იანი წლებიდან დაიწყო საქართველოში და მას სათავეში თავის დაუნებურად სხვათა შორის ჩაუდგა ილია ჭავჭავაძე, იმიტომ რომ ეს მოძრაობა იწყება სწორედ აი იმ ილიას წერილიდან,
რომელიც გამოქვეყნდა 1861 წელს, ეს არის ცნობილი წერილი, ვრცელი სათაურით, რომელსაც მოკლედ ჩვენ ორიოდე სიტყვას ვეძახით, და ეს ერისთავის მიერ კოზლოვის შეშლილის თარგმანის შესახებ, რომელსაც თქვენ იცით, რომ მოყვა მერე დაპირისპირება ორთაობა შორის და ცნობილია ეს დაპირისპირება როგორც მამათა და შვილთა ბრძოლა, და ისიც თავის მხრივ ორ ეტაპად მიმდინარეობდა, მაგრამ ახლა დავანებოთ ამას. დავი აკაკი წერეთელი იყო ამ მოძრაობაში ჩაბმული, ცხადია, მაგრამ ის რაც სწორედ ამ მამათა და შვილთა ბრძოლის კონტექსტში დაწერა აკაკი წერეთელმა, ის არ შედის თქვენს პროგრამაში და ამჯერად თავ შევიკავებთ დროის სიმცირის გამო. რა იყო ახლა ამ მოძრაობის მიზანი? აი მოკლედ ჩამოგიყალიბებთ ამასაც და სხვათა შორის ეს არ იყო მხოლოდ თეორიული მოძრაობა, ასე ვთქვათ, ანუ მხოლოდ თეორიულად არ წარმოადგენდნენ ისინი თავიანთ აზრსა და თვალსაზრისს, თუმცა ამ მხრივაც საკმაოდ გააძლიერეს მათ მუშაობა საზოგადოებაში და ამისთვის არსებობდა სწორედ მათი ჟურნალ-გაზეთები, აქტიურად იბეჭდებოდა იქ სწორედ იმ საკითხებთან დაკავშირებით მათი სტატიები, მხატვრული ნაწარმოებები, პუბლიცისტური წერილები, რათა საზოგადოება გამოეფხიზლებინათ, მაგრამ თავარია, რომ ისინი პრაქტიკულად ახორციელებდნენ იმას, რამდენადაც შესაძლებელი იყო, რაც იყო მათი მიზანი. უპირველეს ყოვლისა ეს იყო განათლება. აი რუსეთში წასული ახალგაზრდობა უკვე კიდევ უფრო კარგად ხვდებოდა, რაოდენ ჩამორჩენილი იყო ჩვენი ქვეყანა ამ მიმართულებით. და რომ რუსეთშიც კი არ ვლაპარაკობ უკვე ევროპაში, იყო საუბარი უკვე ტექნიკურ პროგრესზე, მეცნიერების განვითარებაზე და ვითარდებოდა ეს, ნუ ცხადია ახლა რუსეთში ნაკლებად ვიდრე ევროპაში, მაგრამ ნუ საქართველოში საერთოდ ეს მოძრაობა არც იყო. ამიტომ პირველ ყოვლისა მათ მიზნად დაისახეს განათლების შემოტანა საზოგადოებაში. და იცით ახლა თქვენ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება დაარსდა, სკოლები დაარსეს, აი ეს საუბრობთ ჩვენ რომ პრაქტიკულად ახორციელებდნენ ამ ყველაფერს. ცხადია, სწორედ ამასაც ვგულისხმობთ. ასევე უნდა ვთქვათ, რომ მეორე მნიშვნელოვანი საფიქრალი მათი საკითხი, რომელიც მისნა დაისახეს, ეს იყო ენის ძირეული რეფორმა და ესეც განახორციელეს მათ, ხო, დაუახლოვეს სასაუბრო ენას. რაც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე, მათ ხელოვნება ჩააყენეს ხალხის სამსახურში, ასე ვთქვათ, პირდაპირ. იცით თქვენ ალბათ აი ამ ორი პრინციპის შესახებ, ხელოვნება ხელოვნებისთვის და ხელოვნება ხალხისთვის. აი ამას ემსახურებოდა ამასაც ენის რეფორმა, სალიტერატურო ენის რეფორმა, რომ ის ყოფილიყო ადვილად გასაგები ყველასთვის და ცხადია ამასვე უკავშირდება, რადგან ხელოვნება ხალხისთვის არის, უკავშირდება რეალიზმის ცნება და ეს აი გზავის წერილების დასაწყისშივე ძალიან კარგად ჩანს, თუ გაიხსენებთ თქვენ, რომ რა კარგად ხატავენ რუსი მხატვრები იამშიკის სახეს და რაოდენ მომხიბლავია ის ნახატზე და რა საშინელია ის სინამდვილეში. ესე იგი, როგორ არის აცდენილი ხელოვნება რეალობას, ხო, და ნუ ბევრი საკითხი იქვე აი ილიას იმ ნაწარმოებში, რომელიც ფაქტობრივად იქცა თერგდალეულთა საპროგრამო ნაწარმოებათაც, აი ამ მოძრაობის საპროგრამო ნაწარმოებათ, ეს ძალიან კარგად ჩანს ბევრი საკითხი. მაგრამ ეხლა დავანებოთ ისევ ილიას თავი და უფრო მალე მიუახლოვდეთ ჩვენ აკაკის, მაგრამ აკაკიც ამ მოძრაობის წევრია და ამიტომ გარკვეულ წილად ჩვენ დაგვჭირდება, რა თქმა უნდა, ამ ძირითად პრინციპებზე საუბარი. თუმცა რაც შეეხება ხელოვნება ხალხისთვის და ხელოვნება ხელოვნებისთვის, შემდეგ მე მოგახსენებ თვითონ აი აკაკის დამოკიდებულებას ამ ყველაფერსა, ის ოდნავ თითქოს სხვაობს ამ თვალსაზრისით თავისი თანამოაზრეებისაგან. რა თქმა უნდა, კლასობრივი ბრძოლა იყო, ასევე უფრო სწორად კლასობრივი უთანასწორობის გაუქმება
თერგდალეულთა საპროგრამო ერთ-ერთი საკითხი, უნდა დაჩქარებულიყო ბატონყმობის გაუქმება, ოღონდ აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არაკლასობრივი დაპირისპირების გზით, როგორც ეს წავიდა შემდგომ სოციალისტ კომუნისტებმა, როგორც გააკეთეს ეს ყველაფერი, არამედ პირიქით, დაახლოების თვალსაზრისით, და აი აქ შეგიძლიათ თქვენ გაიხსენოთ, როგორც ილიას ოთარაანთქმული, აი ხიდის, ჩატეხილი ხიდის აღდგენა, ასე ვთქვათ, ასევე აკაკი წერეთლის ჩემი თავგადასავალი, სადაც შესანიშნავად არის წარმოდგენილი, აი თუნდაც იმ ძიძაობის ინსტიტუტის პირობებში, რა იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და რო ეს ჩვეულება ემსახურებოდა სწორედ კლასებს შორის დაახლოებას. რა თქმა უნდა, ეროვნული პრობლემატიკა, ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემატიკაა 60-იანელთა მოძრაობისა, თერგდალეულთა მოძრაობისა, მაგრამ აი ერთი რამ მნიშვნელოვანი უნდა ვიცოდეთ. რა თქმა უნდა, მათ სურდათ საქართველოს თავისუფლება, ხო, ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყუდნეს, მაგრამ ისინი, როგორც განათლებული ადამიანები, გონიერი ადამიანები, ძალიან კარგად გრძნობდნენ, რომ საქართველოს სრული თავისუფლებისთვის იმ დროს მზად არისო. ფეოდალური მეურნეობა, სიღარიბე, გაუნათლებლობა, ჯარის არარსებობა, ასე რომ დამოუკიდებელი არსებობისთვის საქართველო ჯერ მზად არისო, ამიტომ მას უნდა გაევლო საფეხური, როგორც ისინი ფიქრობდნენ, რუსეთის ფარგლებში ავტონომიისა. ასე რომ ისინი იხწვოდნენ ფაქტობრივად აი ამ ავტონომიისთვის. Ну, რა თქმა უნდა, თერგდალეულთა მოძრაობა გაგრძელდა კარგახანს, მაგრამ ისიც უნდა ვიცოდეთ, რომ საბოლოოდ ეს მოძრაობა დაიშალა და რა იყო ამის მიზეზი, აი ერთი სიტყვით გეტყვით და დავასრულებ. შეუთანხმებლობა, იცით, აი აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია განვითარების მოდელის არჩევამ გარკვეულ წილად, იმიტომ რომ ეს ევროპული მოდელი იყო, ევროპული გზა იყო, ის გზა ევროპული კულტურის ჩამოყალიბებისა და საზოგადოების ჩამოყალიბებისა, რომელიც ეფუძნებოდა ანტიკურ კულტურას, ანტიკურ რომაულს, დამატებული რასაკვირველია დასავლური კათოლიკური მიღწევები და წარმოდგენები, ხოლო აი რუსული კულტურა და საზოგადოება უფრო დაშენებული იყო ბერძნულ მონღოლური კულტურის, ასე ვთქვათ, გავლენით მოპოვებულ რაღაც წარმოდგენებზე და ანუ აი ამან დიდი დავა გამოიწვია და საბოლოოდ, რა თქმა უნდა, ეს მოღვაწენი არსად არ წასულა, მაგრამ მოძრაობა, როგორც მოძრაობა გარკვეული დროის შემდეგ ვეღარ აგრძელებს თავის მისიას. ეხლა მოდით აი წეღან გითხარით სწორედ, რომ აკაკი წერეთელს ოდნავ განსხვავებული შეხედულება თითქოს მის ნაწარმოებებში ასე იკვეთება, აი ხელოვნებასთან მიმართებით, და მეტაგი გითხავ თვითონ აკაკის ნათქვამს, მის სიტყვებს. ჩემს ხანგრძლივ ცხოვრებაში საპირადო კერძოსა და წვრილმანებში უხასიათობა გამოვიჩინო, უკაცრავად სხვა კონტექსტი მინდოდა. არა, სწორად ვკითხულობ. უხასიათობა გამოვიჩინე, მაგრამ დიდისა და საზოგადოსთვის კი ჩემ დღეში არ მიღალატია. წერლობაშიც შემეძლო, რომ სხვების აყოლი დიდი სახელი მომეპოვებინა, მაგრამ ჩემ რწმუნებას ვერ ვუღალატე. და აი მიაქციეთ ყურადღება, ორთაშუა მყოფს მე ჩემი გზა მქონდა არჩეული და მიდიოდი წყნარად. აი ეს ორთაშუა მყოფობა არის სწორედ ის, რომ აკაკი ხელოვნებას როგორც თავის თავად დანიშნულებას მაინც ანიჭებდა დიდ მნიშვნელობას, და როგორც აკაკი ბაქრაძე შენიშნავს ამასთან დაკავშირებით, სწორედ აი ამ სიტყვებთან დაკავშირებით და აკაკის მიმართულებასთან დაკავშირებით ხელოვნებაში, ეს გზა ორივე პრინციპის შერწყმა იყო და ერთმთლიანობად წარმოდგენა. ცალ-ცალკე არც ხელოვნება ხელოვნებისთვის და არც ხელოვნება ცხოვრებისთვის, ისევე როგორც ცალკე არც ცის და არც ქვეყნის სამსახური. ხა მოგეხსენებათ ამ შემთხვევაში რა ლექს, რომელ ლექს უნდა ეყრდნობოდეს აი ეს ფრაზა? იცით თქვენ აკაკის ცნობილი ლექსი, პოეტი არც მიწისა ვარ, არც ცისა, ხო? და აი აკაკი ბაქრაძე სწორედ აი ამის მიხედვით, ამ სიტყვებისა და იმ ლექსის მიხედვით აფასებს
აკაკის, როგორც სწორედ თავისი გზით მიმავალს და ის რაღაცნაირად შერწმულად ხელოვნება ხელოვნებისთვის და ხელოვნება ხალხისთვის წარმოადგენს მას თავის შემოქმედებაში. და იცით თქვენ, რომ აკაკი თავისი პოეტური სიტყვით, ხო, პროზაული ნაწარმოებებიდან ცნობილი, რაც არის და დასრულებული, ეს არის ძირითადად ორი პროზაული ნაწარმოები, წინვალეურივე, ჩემი თავგადასავალი და ბაშიაჩუკი, მაგრამ ძირითადად აკაკი მაინც წარმოდგენილია ქართული ლიტერატურის ისტორიაში, როგორც უბადლო მგოსანი. და რა არის იცით ძალიან მნიშვნელოვანი, თითქოს სადაა ხო ძალიან აკაკის ენა, უბრალოა მისი ენა, ენაზე ჩვენ მერე ცალკე ცვილაპარაკებ და კონკრეტულ ნაწარმოებებთან დაკავშირებითაც, მაგრამ აი ეს უბრალოება არამც და არამც არ არის მანიშნებელი არასიღრმისეულისა. პირიქით, აკაკის მოსდგამდა უბრალოდ მას ძალიან კარგად ემორჩილებოდა პოეტური სიტყვა და ამდენად მას შეეძლო აი ესე უბრალოდ ხალხის ენით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან თემებზე ელაპარაკა. და სხვათა შორის, აი როცა მე-20 საუკუნის მოდერნისტული ეპოქა ვერ უყურებს მაინდამაინც კარგად 60-იანელთა და მათ მიმბაძველთა პოეზიას. აი მაგალითად ტიციან ტაბიძე წერს, რომ მათ ქართული ხორბალ, ესე იგი ქართული ყვავილი აქციეს რუსულ ხორბლად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და ფაქტობრივად პოეზია გადააქციეს ტრიბუნად. აი აკაკიზე ამას ვერ იტყვი, იმიტომ რომ აი ეს უბრალოება მისი ძალიან სიღრმისეულ საკითხებს წვდება და ჩვენ ამას განვიხილავთ კონკრეტული ნაწარმოებების მაგალითზე. ორიოდე სიტყვით შეგახსენებთ, ნამდვილად არ დავკარგავ ამაზე დიდ დროს, მაგრამ მაინც შეგახსენებთ აკაკი წერეთლის წარმომავლობას. ის დედის მხრიდან ენათესავებოდა იმერეთის მეფე სოლომონს, დედამისი იყო შვილიშვილი სოლომონის ქალიშვილისა და ვეჯან ბატონიშვილის, ხოლო მამის მხრიდანაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საგვარეულოს წარმომადგენელია, ერთგულის საგვარეულოსი იმერეთის სამეფო კარისა. და იმ ოჯახში აკაკისთან ერთად სხვა მისი ძმები და დებიც იზრდებოდნენ და ცხადია, ახლა ტრადიციები მათი იყო საუკეთესო, ცოტა ზარმაცი ყოფილა როსტომ წერეთელი აკაკის მამა და დედა პირიქით, ხო? მაგრამ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ რაღაც უარყოფითი მათ ოჯახზე, ოდესმე თქმულიყო, შესანიშნავი ოჯახი ჰქონდა, შესანიშნავი შვილები გაზარდეს და აი მოკლედ რომ ვთქვათ, აკაკი წერეთლის ცხოვრების გზა აუცილებლად უნდა ვახსენოთ მე წეღანაც, ვთქვი გაძიძავება მისი სოფელ სავანეში, არ მითქვამს რომ ის სვიტორში დაიბადა, მაგრამ ალბათ იცით, ეს იგი წერეთლების სასახლე იდგა სვიტორში, ხოლო გააძიძავეს ის იქვე ახლო სოფელში. მისი ძიძა იყო სადუნიშვილი, შესანიშნავი ადამიანი, ეს იგი გაიზარდა ის ძალიან კარგ ოჯახში გლეხებისა და მთელი ცხოვრება, როგორც ამბობენ, არც ბავშვობაში და არც შემდეგ მისი ძიძიშვილები და აკაკი ერთმანეთს არ არჩევდნენ როგორც ბატონს და როგორც გლეხს. აი სწორედ ამის გამო ამბობს, რომ ეს იყო შესანიშნავი ტრადიცია გაძიძავება, როცა წოდებებს შორის იყო შესანიშნავი ურთიერთობა და ერთმანეთისთვის თავს გაწირავდნენ. სხვათა შორის აი ამ პერიოდის შესახებ, როცა ის იყო სავანეში გაძიძავებული, იგონებს, რომ თუ კი რამ დარჩა ჩემში კარგი და კეთილი, უფრო იმის წყალობით, რომ მე სოფელში ვიზრდებოდი გლეხის შვილებთან ერთად და ერთი სიტყვით ამას ძალიან აფასებს აკაკი წერეთელი. Ну შემდეგ იყო სწავლის წლები ქუთაისში. ქუთაისის გიმნაზია ნაწარმოებში, ჩემი თავგადასავალი ავტობიოგრაფიულ ნაწარმოებში, წვრილად აღწევს მთელ თავის ცხოვრებას, პეტერბურგში გამგზავრებას და ასე შემდეგ. და თქვენ წარმოიდგინეთ, ცოტა
დაუფიქრებლად მოქცეულა რაღაც სიტუაციაში აკაკი წერეთელი, იმიტომ რომ უცებ მას ყური მოუკრავს პედაგოგი, ბევრი ცუდი პედაგოგი იყო, ზოგიც კარგი, აკარგებსაც ასახელებს ცხადია, უმწვავესად აღწევს რეჟიმს გიმნაზიაში, მაგრამ არ უკარგავს სიკეთეს კარგ პედაგოგებს და რაღაც მათი საუბრის შედეგად მას გადაუწყვეტია სამხედრო სამსახურში შესვლა, მით უმეტეს რომ აი ამ დროს სამხედრო კარიერის გაგრძელება, ასე ვთქვათ, ამ დროს პეტერბურგში იმყოფებოდა, სწორედ აი კანვოი ერქვა რაზმს, მისი ძმა ილიკო და გადაუწყვეტია რომ თვითონაც ამ გზით წასულიყო. თუმცა პეტერბურგში ჩასულს მაინდამაინც არ მოწონებია მათი ეს ბუქსავატური ცხოვრება და იქედან წერს დედას, ოჯახს, რომ გადაწყვიტა ჩააბაროს უნივერსიტეტში. და აკაკიმ ჩააბარა უნივერსიტეტში, თუმცა თავისუფალ მსმენელად იყო, მაგრამ მას ყველა პირობა ჰქონდა გამოცდების ჩაბარების, ხო, მას ჰქონდა საბუთი გიმნაზიაში სწავლისა, სემინარიაში უკაცრავად სწავლისა და ჩვეულებრივ მან ისწავლა აღმოსავლეთ ცოდნეობის ფაკულტეტზე და დააჩქარა კიდეც, იცით, სასწრაფოდ ჩააბარა გამოცდები, მუშაობდა ნაშრომზე, მაგრამ გაირკვა, როცა ეს ნაშრომი უნდა დაეცვა, თუმცა კომისია მის მოიწონა, გამოირკვა, რომ მას არ ჰქონდა ატესტატი, მან ვერ წარადგინა დამთავრების ატესტატი სემინარიისა, ვინაიდან ბოლომდე არ ჰქონდა ის დასრულებული, როცა გაემგზავრა პეტერბურგში და ამიტომ მას დაცვის უფლება არ მისცეს. თუმცა ცნობილია, რომ შემდეგ მან სამ ნაწილად წაიკითხა ეს თავისი ნაშრომი, ეს არის სამი ლექცია ვეფხისტყაოსნის შესახებ და რაღაც ცოტა ილიამ დაუწუნა იქ, კერძოდ კუთხურობა პერსონაჟებისა. თუმცა ამას მოყვა სერიოზული გამოხმაურება, სერიოზული ნაშრომი იყო თავისთავად, მაგრამ დარჩა უნივერსიტეტის დიპლომის გარეშე, როგორც იმ თაობის ბევრი წარმომადგენელი, რომელთაც უამრავი სიკეთე მოუტანეს ქვეყანას. ერთი რამეც აუცილებლად უნდა ვახსენო, მისი უიღბლო ქორწინება, იმიტომ რომ ეს ტრაგიკულად აისახა მის ცხოვრებაზე. აი, რაღაც აკითხეთ ხო, რომ რაღაც კერძო საკითხებშიო შეიძლება ვერ გამოვიჩინე ყოველთვის და უთუოდ ამასაც გულისხმობდა, ვინაიდან აი ესე მოხდა, რომ მოულოდნელად აკაკი წერეთელი მოსკოვში მყოფი და ქორწინდა ნატალია ბაზილევსკაიაზე, რომელთანაც ფაქტობრივად ოჯახი ქონდა და თან არ ქონდა. იმიტომ რომ ეს ქალი ვერ იტანდა ქართველებს, არ უყვარდა საქართველოში ცხოვრება, თუმცა წერილების მასალების მიხედვით, მიმოწერის მიხედვით, ვერ იტყვი რომ მას თითქოს არ უყვარდა, რაღაცა გრძნობა ჩანს მისი როგორც პიროვნების მიმართ, მაგრამ ის აქ არ ჩამოდიოდა ძალიან იშვიათად და თქვენ წარმოიდგინეთ, ერთადერთი შვილი ყავდა აკაკის, ალექსი, რომელმაც საოცრება, ხო, აკაკის შვილმა არ იცოდა ქართული ენა. შემდეგ კი ჩამოსულა გარდაცვალების დროს და პირობა მიუცია რომ შეისწავლიდა, მაგრამ აი ალექსიც ისევე დაიკარგა საქართველოსთვის, ის დედასთან ერთად ძირითადად მოგზაურობდა ევროპაში და სამწუხაროდ მუდმივად მეუღლეს თხოვდა აკაკის თანხას, მაგრამ ფაქტობრივად ისინი ცხოვრობდნენ შორიშორს. და აი მიხეილ ქვლივიძეს აქვს შესანიშნავესტი ლექსი, რომელიც ძალიან კარგად ესადაგება სწორედ ამ ნაწილს აკაკის ცხოვრებისა. მიხეილ ქვლივიძეს ნაკლებად იცნობს როგორც პოეტ სასკოლო საზოგადოება, სამწუხაროდ შესანიშნავი პოეტია მეოცე საუკუნისა. და ინახეთ როგორი ლექსია: ასეთი ბედი ღმერთმა გაშოროს, აბა გაძელი თუ ხარ კოჩაკი, როცა ოჯახში არ გაქვს სამშობლო და სამშობლოში არ გაქვს ოჯახი. აი ეს იყო ფაქტობრივად აკაკი წერეთლის ბედი, იმიტომ რომ ოჯახში მას არ ჰქონდა სამშობლო და სამშობლოში კი არ ყავდა ოჯახი. და ცხადია, ახლა ამას ის განიცდიდა ძალიან. მოდით ახლა დავასრულოთ ჩვენ ამ თემაზე საუბარი და გადავიდეთ
ლექსებზე დავიწყოთ ჩვენ აკაკი წერეთლის ლირიკით და შემდეგ უკვე შევეხოთ მის პოემებს გამზრდელსა და თორნიკე ერისთავს. ამიტომ რაღაცნაირად მე გადავანაწილებ დროს, რომ მეყოს ყველაფერზე. დავიწყოთ ყველაზე ცნობილი ლექსით აკაკი წერეთლის, ანუ არა ყველაზე ცნობილი, ვერ ვიტყვით, აი რომელზე უფრო მეტად ცნობილია. Ну, ალბათ სულიკო, მაგრამ მოდით დავიწყოთ განთიადით, ნაკლებად ცნობილი არ არის ეს ლექსით და ეს არის შედევრი ქართული პატრიოტული ლირიკის, ამიტომ ძალიან ძნელია, იცით, პატრიოტულ თემაზე ლექსის დაწერა. ძალაუნებურად ის გადადის თითქოს ერთგვარ ლოზუნგურ პოეზიაში, რომელიც ხიბლს აკლებს პოეზიას, როგორც მხატვრულ სიტყვას. აი დიდი შედევრი სწორედ ის არის, რომელიც არ გადადის ასეთ გულზე მჯიღის თემაში და აი ძალიან მნიშვნელოვნად ეხება შინაგან სულიერ სიმებს ადამიანისა. აი ასეთი ლექსია განთიადი. ზოგიერთ სხვა ლექსთან ერთად შედევრი ქართული პატრიოტული ლირიკისა. რას ეძღვნება ეს ლექსი? აი აქედან დავიწყოთ, აქვს ძალიან საინტერესო ისტორია და ალბათ იცით ცხადია, რომ ის ეძღვნება დიმიტრი ყიფიანს. და მოკლედ აუცილებლად უნდა გითხრათ დიმიტრი ყიფიანის შესახებ, იმიტომ რომ აი ეს ლექსი რომ დაიწერა სწორედ დიმიტრი ყიფიანის ისტორია, მის განმსაზღვრელის, უბრალოდ არ ეძღვნება მას, ის ეძღვნება მას როგორც საქართველოსთვის თავშეწირულს და სხვათა შორის, როცა ლექსში ჩვენ შეგხვდება, ხო, თავდადებული საფლავსა, ფაქტობრივად მეორე დემეტრე თავდადებულის ანალოგია ეს და ცნობილია, რომ ლექსში პირდაპირ კი არ ამბობს, მაგრამ მინიშნება ეს თავდადებული ერეკლე დემეტრე, როგორც ამბობენ სხვა დროს მას უთქვამს ხოლმე, რომ დიმიტრი ყიფიანი მეორე დემეტრე თავდადებულია. და აი რატომ არის ის თავდადებული? რატომ უწოდა აკაკი მას ასე? დიმიტრი ყიფიანი ძალიან ცნობილი პიროვნებაა მე-19 საუკუნის საქართველოს ისტორიაში, ჩვენ შორს წაგვიყვანს მის მრავალ მხრივ მოღვაწეობაზე საუბარი, როგორც ლიტერატურულ ასპარეზზე, ისე ისტორიას იკვლევდა და შვენიერი ნაშრომიც აქვს გამოცემული. Ну, ერთი სიტყვით, თარგმნიდა შესანიშნავი მოღვაწეა ყოველ მხრივ, მაგრამ მოდით ახლა მივყვეთ ჩვენ ორიოდე სიტყვით ვთქვათ მისი კარიერულ გზას მივყვეთ და მის დამოკიდებულებას საერთოდ იმ რეალობასთან, რომელიც მე-19 საუკუნეში დადგა საქართველოსში, რის შესაძებაც დასაწყისში მოგახსენეთ. დიმიტრი ყიფიანი სულიად ახალგაზრდა, ჩაბმული იყო ჯერ კიდევ 32 წლის შეთქმულებაში და როგორც ყველა ამ შეთქმულებაში ეჭმიტანილი ცკი, გახსოვთ ალბათ გრიგოლ ორბელიანს, ნოგოროჩი ჩააკითხეს არა და ფაქტობრივად საბუთი არ ჰქონდათ, რომ ის მონაწილეობდა შეთქმულებაში და აი ლიტერატურული, ასე ვთქვათ, საბუთები, კერძოდ მისი ლექსები, რომლებიც ვრცელდებოდა და შეთქმულთა ბინაში აღმოაჩინეს ჩხრეკის დროს, ის და ედოდა კიდევ მოგზაურობა მისი თბილისიდან პეტერბურგამდე, ფაქტობრივად ის და ედო საფუძვლად მის დაბადებას. და ხო დიმიტრი ყიფიანი აქტიურად იყო ჩაბმული და იმდენად აქტიურად, რომ აი შეთქმულები, როცა კატეგორიებად დაყვეს დიმიტრი ყიფიანის კატეგორიას, სწორედ სიკვდილით დასჯა ემუქრებოდა, რომელ კატეგორიაშიც ის მოხვდა, მაგრამ შემდეგ ეს შეუცვალეს მას გადასახლებით, როგორც ყველას, სხვათა შორის არ დაუსჯია მაშინ რუსეთის იმპერიას. გაუცდება ხო ადამიანის საოცარი რუსეთის იმპერია გაცილებით ჰუმანური აღმოჩნდა, რასთან შედარებით, იცით, ხალხის კეთილდღეობით, ლოზუნგით მოსული ბოლშევიკური იმპერიისა. სასტიკე, როგორ შეიძლება აქო რუსეთის იმპერია, მაგრამ ის რაც მოიტანა ბოლშევიკურმა რუსეთმა, ამასთან შედარებით ნამდვილად იყვნენ გაცილებით ჰუბადურნი. ერთი სიტყვი დიმიტრი ყიფიანი გადაასახლეს
და თქვენ წარმოვიდგინეთ, აი როცა ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, ის გადაასახლეს ვლოგდაში. ოღონდ გადაასახლება, აი ისე უნდა შევადარო სოციალისტურ ბოლშევიკურ რუსეთს, გადასახლება ისეთ პირობებში კი არისო, როგორიც მოიტანა შემდეგ იმ ახალმა რეჟიმმა. არა, იქ თქვენ წარმოიდგინეთ, ფასდებოდა თურმე ერთგვარად გადასახლებულთა შორისაც კი მათი უნარები და მონაცემები და იქვე გადასახლებაში დაიწყო დიმიტრი ყიფიანის კარიერული აღზევება. იმიტომ რომ მან შესანიშნავად იცოდა ფრანგული, სხვა შორის მეტეხის ციხეში შეუსწავლია, სანამ შეთქმულების გამო მეტეხის ციხეში იჯდა. განათლებული კაცი იყო და აი იქ დაიწყო მისი კარიერული წინსვლა, რომელიც შემდეგ საქართველოში დაბრუნების შემდეგაც გაგრძელდა, მაგრამ ყველაფრის ჩამოთვლა მართლა ძალიან შორს წაგვიყვანს. აი მხოლოდ გავიხსენებ იმას, რომ დიმიტრი ყიფიანი ორჯერ იყო, ну, ერთხელ თბილისის, ერთხელ კი ქუთაისის თავადაზნაურთა მარშალი, ასე ვთქვათ, იყო ასეთი თანამდებობა, წინამძღოლი ქართველი თავადაზნაურებისა, თბილისის თავიც იყო, ну აღარ ჩამოვთვლის სხვა დანარჩენს, ის მონაწილეობდა აქტიურად ყველა წამოწყებაში, რაც კი მანამდე თუ თუნდაც აი 60-იანი წლებიდან დაიწყო აი ამ ახალ მოძრაობაში და ну ცოტა როგორც ის ძველი თაობა და როგორც აყვედურობდა ახალი თაობა, შეიძლება მაინდამაინც აქტიური არისო რეჟიმის წინააღმდეგ. აი სხვათა შორის აკაკი წერეთელი თავის პოემაში ვორონცოვი დიმიტრი ყიფიანს ასეთ რამეს ათქმევინებს, რომ ეროვნული შეგრჩეს ელფერი და რუსი ვიყო პოლიტიკურად, აი რა გვინდა, სხვა არაფერი. ნახეთ, აი ერთგვარად საკვედურობდნენ ხო ამ თაობას, რომ არი ბრძოდნენ მაინდამაინც რუსეთის წინააღმდეგ. თითქოს მოამთავრეს ის თავიანთი ბრძოლა 32 წელს. იმდენად აი დადგა ამ თვალსაზრისით ნიჰილისტური ეპოქა. აბა რატომ წერს ილია ჭავჭავაძე ოღმერთო ჩემო სულ ძილი ძილი როზღა გვეღირსოს ჩვენ გაგვიწება. დაიძინა თითქოს ქვეყანამ. და აი ახალგაზრდებმა შემოიტანეს იქ ახალი მუხტი ილიამ და მისმა თანამოაზრეებმა. და მიუხედავად ამისა, ასეც არისო, იცით, აი პირადათაც ძალიან პატივს ცემდა აკაკი წერეთელი დიმიტრი ყიფიანს, ისევე როგორც გრიგოლ ორბელიანს ცემდა ეს თაობა დიდ პატივს. და იცით, აი ნიშნელოვანი დიმიტრი ყიფიანის ხო ბევრი იყო ნიშნელოვანი, მაგრამ რას უკავშირდება მისი სიკვდილი და ჩამოსვენება? მოხდა ესეთი ფაქტი, რომ სასულიერო სემინარიის რექტორმა ჩუძეცკიმ გარიცხა სტუდენტი ლაღიაშვილი, რომელმაც სამაგიერო გადაუხადა, ასე ვთქვათ, გამწარებულმა და მივიდა და საკუთარ კაბინეტში მოკლა ჩუძეცკი. აი ამის გამო მაშინ მოგეხსენებათ საქართველოში რუსეთის იმპერიასთან შეერთების შემდეგ რუსი ეგზარხოსები იყვნენ ეკლესიის სათავეში და აი დაკრძალვის დროს რუს ეგზარხოს დაუწყევლია, იცით, არა მხოლოდ ლაღიაშვილი ამ კვლელობისთვის, არამედ მასთან ერთად მთელი ქართველი ერი. ეს რომ დიმიტრი ყიფიანს გაუგია უკვე მოხუც ცხადია, ვერ მოითმენდა. ამან აღაშფოთა მთელი საზოგადოება, მაგრამ აი პირველი, ვინც გადადგა ეს ნაბიჯი აღშფოთებით და მოითხოვა პასუხისგებლობა პავლე ეგზარხოსისა, იყო სწორედ დიმიტრი ყიფიანი და აი მას ასეთი წერილი მიუწერია მისთვის. თუ კი ეს ყველაფერი მართალია, ვინაიდან ის არ ესწრებოდა ამ დაკრძალვას, თქვენი ღირსების გადარჩენა შეიძლება მხოლოდ იმით, რომ შერცხვენილი დაუყოვნებლივ განიდევნოს შეჩვენებული ქვეყნიდან, ანუ შეაჩვენა ხო საქართველო. Ну, ცხადია, ახლა ვინ აპატიებდა ამას დიმიტრი ყიფიანს? ამიტომ სასწრაფოდ მიწერეს რუსეთის ხელისუფლების წერილი ამის შესახებ და იმპერატორის გადაწყვეტილებით ის გადაასახლეს ამჯერად სტავროპოლში. და იქ თითქოს და გაძარცვის მიზნით რაღაც დროის შემდეგ მოკლეს,
მაგრამ როგორც ამბობენ, თეთრი ძაფით იყო ეს საქმე შეკერილი, ასე ვთქვათ, აღარ შეუდგები მე ხლა ვრცლად ამის მოყოლას, სრულიად ცხადად ჩანდა, რომ ის მოკლეს შეგნებულად და არანაირი ოქროს საათის, არანაირი გაძარცვის მიზნით, რომ ყველაფერი ისე იყო მოწყობილი, რომ ადვილად შესულიყო მკვლელი მის საძინებელში და მოეკლა. ამიტომ, რადგან ეს ცხადი იყო ყველასთვის, ცხადია მისი ჩამოსვენება იქცა ძალიან მნიშვნელოვან ეროვნულ პროტესტად, და თქვენ წარმოიდგინეთ, სწორედ ჩანაფიქრინო, ხო მასში მონაწილეობდა მთელი ჩვენი მაშინდელი საზოგადო მოღვაწენი და შემონახულია სხვათაშორის პოლიცმეისტერის ანგარიში, რომელშიც ის აღწერს, ვინ ესწრებოდა აი ამ დაკრძალვას ცნობილი პირებიდან. და ალბათ მას თავის დროზე ეგონა, რომ ადგენდა საბრალდებო სიას და სინამდვილეში ძალიან კარგი, რომ ეს სია შეადგინა, იმიტომ რომ შთამომავლობას შემოუნახა, ვინ არ შეეგუა, ვინ არ შეეპუა იმას, რაც დიმიტრი ყიფიანს გაუკეთეს. და სხვათა შორის აი ამ პროტესტს უნდოდა, ამ საპროტესტო მსვლელობით მათ უნდოდათ ჩაევლოთ გოლოვინის დღევანდელი რუსთაველის პროსპექტზე და მთავარ მართებლის სასახლის წინ, ცოტა ხნით დაესვენებინათ დიმიტრი ყიფიანის ცხედარი, რაც იქნებოდა სწორედ გამოხატულება, რომ ყველამ კარგად იცის, რომ ის მოკლეს და რომ შეეწირა საქართველოსთვის ბრძოლას, ქართველი ერის ღირსებისთვის ბრძოლას. მაგრამ გზა მალევე გადაუკეტეს, რომ ასულიყო მთაწმინდაზე, სადაც ის დაკრძალულია, გრიბოედოვისა და ალექსანდრე ჭავჭავაძის ქუჩებით, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, გაარღვიეს ეს ტალღა, გაარღვიეს და მაინც გაატარეს გოლოვინის პროსპექტზე, თუმცა არ გაუჩერებიათ ის მთავარ მართებლის სასახლის წინ. და აი ეს ფაქტი, რომელმაც დაიტია, იცით, დაიტია ტკივილიანი გამოცდილება, საუკუნოვანი დიმიტრი ყიფიანის ჩამოსვენება იქცა თითქოს ბიძგად იმ ტკივილის ამოხეთქვისა, რაც დაებედათ საქართველოსთვის, ქართლის ბედისთვის მებრძოლებს და მძებნელებს. რამდენი ცხედარი დარჩა ასე ჩვენი მოღვაწეებისა უცხო მიწაში, გინდაც ხანსაბა ორბელიანი, გინდაც ვახტანგ მეექვსე, გინდაც გურამიშვილი, და ნახეთ, აი ბრუნდება დიმიტრი ყიფიანი და თითქოს მისი დაბრუნება არის ყველას ტკივილის რაღაც მოშუშება. და აი აკაკი წერს დაკრძალვის შემდეგ შესანიშნავ ლექს განთიადი და ძალიან სიმბოლურია თვითონ დასათაურებაც, რომ აღარაფერი ვთქვათ და რა თქმა უნდა ვიტყვით თვითონ ლექსზე, რომელშიც ის არაერთ ესეთ ხატულ სიმბოლურ სახეს იყენებს. აი ახლა სწორედ ამაზე გავამახვილებთ ჩვენ ყურადღებას, თავდადებული მე უკვე ვახსენე, რაც შეეხება მხატვრულ საშუალებებს, აქ უხვად არის ყველა ტიპის მხატვრული საშუალება, ტროპული მეტყველების საშუალებები, მაგრამ აი განსაკუთრებით ყურადღება მისაქცევია სწორედ გაპიროვნება, აი ბუნება, ყველაფერი როგორ იზიარებს სევდას და როგორ იხუტებს გულში, ხომ თაწმინდა გულში იხუტებს საშვილიშვილო სამარეს, დინარე ნანას უმღერის, იცით, ნანა დასაძინებელ ბავშვს უმღერია, ხო, ძილის წინ და აი ნანას რომ უმღერის მტკვარი, აი ამ მარადიული ძილის წინ, ესეც საოცარი სახეა და ნუ აუცილებლად უნდა გავამახვილო ყურადღება ცხადია ცისკრის ვარსკვლავზე, სათაურზეც ნაწარმოებისა და ბევრ სხვა სახეზე მივყვეთ ახლა ნელ-ნელა ამ ყველაფერს. ცისკრის ვარსკვლავი, რომელსაც მთაწმინდა შეხურებს, ეს არის სიმბოლური სახე სწორედ მაცხოვრისა. ცისკრის ვარსკვლავი იგივე განთიადის ვარსკვლავია,
და ეს სიმბოლური სახე მაცხოვარს მიემართება საღვთისმეტყველო ლიტერატურაში და სხვათა შორის გურამიშვილზე ჩვენ ვისაუბრეთ, ქონდა ვებინარი, სწორედ წინა ვებინარი შეეყო გურამიშვილს და იქ კონკრეტულად ამ სახეზე არ ვისაუბრია, მაგრამ ვთქვით, რომ ღრმად რელიგიურია გურამიშვილის ლირიკა, სხვათა შორის აკაკის ლირიკაც. ამას შემდეგ უფრო მეტ ყურადღებას მივაქცევ სხვა ლექსთან დაკავშირებით. და აი, მივაქციოთ აქაც ყურადღება, ნახეთ, გურამიშვილი ამბობს: განთიადისა ვარსკვლავი მის მზეთა მზისა მთიებო, მიმართავს ღმერთს. დიახ, საღვთისმეტყველო სიმბოლური გააზრებით ქრისტეს მრავალ სახელთა შორის ერთ-ერთი არის სწორედ განთიადის ვარსკვლავი, იგივე ცისკრის ვარსკვლავი, ხო? აი, ამიტომაც იცით, ამას ერთგვარი კავშირი აქვს სწორედ განთიადთანაც. რა თქმა უნდა, არის სხვა ვერსიაც, რომ დაუშვათ, აი, განთიადი რაღაცა იწყება, მაგრამ რა შეიძლება იწყებოდეს, ხო? მოკვდა დიმიტრი ყიფიანი. შეიძლება ეს კი იყოს რაღაცის გამოფხიზლების, რაღაც ბიძგის მიმცემი, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანია ეს ანალოგია, რომ აი ამასაც მიუთითებენ მკვლევრები, რომ აი განთიადის ვარსკვლავს, ცისკრის ვარსკვლავს, რომელსაც იქვე დასაწყისშივე ახსენებს აკაკი, სწორედ აქვს აი ეს ბმა, ასოციაციური ბმა სათაურსა და აი ამ მხატვრულ სახეს. სხვათა შორის ვარსკვლავი შეიძლება ბეთლემის ვარსკვლავთანაც ასოციაციურად დაკავშირდეს, კერძოდ ვარსკვლავი, რომელიც ქრისტეს დაბადებას ამცნობს, მოგვებს გემახსოვრებად. ახლა რას მივაქციოთ კიდევ აქ ყურადღება, რაც აუცილებელია? თქვენ იცით ცხადია, რომ ლირიკას ყავს ლირიკული გმირი, ლირიკას არ შეიძლება ყავდეს პერსონაჟი, პერსონაჟი ყავს ეპოს, იქნება ეს პოემა, მოთხრობა, ნოველა, მაგრამ ლირიკას ყავს ლირიკული გმირი, რომლის განცდებია გამოხატული სწორედ ლექსში. უმრავლეს შემთხვევაში რასაკვირველია, ლირიკული გმირი ერთი ყავს ლექსს, მაგრამ არის შემთხვევები, როცა ორი ლირიკული გმირია ლექსში და ერთ-ერთი ასეთი ლექსი გახლავთ სწორედ განთიადი, რომლის ლირიკული გმირი არის როგორც დიმიტრი ყიფიანი, ისევე პოეტი გოსანი, თვითონ აკაკი წერეთელი, რომელიც რაღაცნაირად დიმიტრი ყიფიანის განცდებით გადმოსცემს თავის საფთქმელს ერთი მხრივ და მეორე მხრივ ცხადია გადმოსცემს იმ განწყობას, რომელიც დიმიტრი ყიფიანის გადმოსვენებით იქმნება აი იმ გარემოში. მე გითხარით, რომ ამ ლექსს განსაკუთრებით ტროპული მეტყველების საშუალებებიდან ყურადღებას ლექსში იქცევს გაპიროვნება და თქვენ აი ამ ტიპის მასალა აუცილებლად დაგჭირდებათ, თუ კი მე სულ ვიმეორებ, რომ არიფიქროს ვიმემ, რომ აუცილებლად ეს ნაწარმოები უნდა მოვიდეს, ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ეროვნულ გამოცდებზე, ჩვენ ვცდილობთ გავიაროთ მთელი საპროგრამო ნაწარმოებები, ზოგჯერ შევეხოთ სხვასაც, რაღაც მთლიანობაში წარმოვიდგინოთ ამა თუ იმ წერლის შემოქმედება, იმიტომ რომ შესაძლოა არასაპროგრამო მასალის თვალსაზრისითაც მოვიდეს რამე. ამიტომ საერთო კანონზომიერება ახასიათებს ხოლმე მწერლის შემოქმედებას, ოღონდ რასაკვირველია, კონკრეტულ ნაწარმოებში შეიძლება იყოს სხვა თემა გაშლილი, ხოლო სხვა ნაწარმოებში სხვა თემა, მაგრამ აი მხატვრულ სახეთა სისტემა, მაინც სტილია მწერლისა და რამდენადმე ყველა ნაწარმოებში ასე თუ ისე თავს იჩენს ხოლმე, იმიტომ რომ წერლის სტილი აი ადვილად იცნობა, იცით, რომ დახედავ უნდა მიხვდე, რომ წაიკითხავ უნდა მიხვდე, აი ვაჟა-ფშაველა წერს ხო, რომ ენა უნდა კონდეს მწერალს თავისი, ისეთი ენა, რომ აუცილებლად მიხვდები, რომ ეს ამ წერლის არის.
ნამდვილად ეს არის ნიჭიერი მწერლის ერთ-ერთი, სწორედ ასე ქვია იმ წერილს, რომელშიც ვაჟებ შაველა ამის შესახებ წერს, ნიჭიერი მწერალი. დიახ, ნიჭიერი მწერლის ერთ-ერთი დამახასიათებელი თვისებაა, რომ თავისებურება მისი ენისა გამოსაცნობია თუნდაც სხვა თემაზე, ან თუნდაც სხვა ჟანრში შექმნილ მისავე ნაწარმოებში. აი, რას მივაქციოთ კიდევ ამ ლექსში ყურადღება? ორ ლირიკულ გმირს გითხარით, სათაური ცისკრის ვარსკვლავი როგორც სიმბოლური სახელი ღვთისა, გაპიროვნება, მეტაფორა, ეპითეტები, ორი ლირიკული გმირი თავდადებული შესახებაც ვისაუბრე და რა თქმა უნდა ვთქვათ, რომ შინაარსობრივი თვალსაზრისით ახლა ეს ანდერძი, დედაშვილობა მეც არ გთხოვა ანდერძად დავიბარეო, არა, ეს ანდერძი უნივერსალურ ანდერძად იქცა. როცა მე თავში ვთქვი, რომ ეს არის შედევრი ქართული მწერლობისა, შედევრობას ისიც განაპირობებს, რომ უნივერსალიზაცია ხდება შემდეგ, აი, მხატვრული სიტყვის, რომელიც მოაქვს მწერალს. და აი ასეთი, აუცილებლად მინდა გითხრათ, ეს ცნობილი ფაქტია, ეს ანდერძი თითქოს ყველას ანდერძია, იმის შესახებაც თქვით ჩვენ, რომ ბევრს არ ეღირსა ეს მშობლიური მიწის დაყრა, მაგრამ ქართველთათვის მშობლიურ მიწას განსაკუთრებული მადლი ჰქონდათ. მე მართლა არ მეგულება სოფლიოში არც ერთი ერი შეიძლება ვცდებოდე, ვისაც მიწა მიჰქონდა ემიგრაციაში და თქვენ წარმოიდგინეთ, ფეხსაცმლის ლანჩის ქვეშაც იყრიდნენ, რომ თითქოს ქართულ მიწაზე დადიოდნენ. ისეთ ესეთი კავშირი მიწასა და სამშობლოს შორის მე პირადად ნამდვილად არ ვიცი ასეთი მაგალითი, როგორიც გამოამჟღავნეს ქართველებმა ამ თავიანთი დამოკიდებულებით. ამიტომ ქართველთათვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს მშობლიური მიწა. სხვა შორისა, ეხლა გამახსენდა ვაჟებ შაველას პოემა, აბა გაიხსენეთ, იქ კი ემიგრაციაზე არ არის საუბარი, მაგრამ აი ფრაზა ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ბახტრიონიდან ბრუნდებიან გამარჯვებული გმირები და მოჰყავთ დაღუპულები, იქ ვაჟა იტყვის, კახეთიდან მოჰყავთ, არა, თავიანთ მიწაზე, თავიანთი კუთხის მიწაზე, მიწაც ტკბილია მშობლური გულს, რომ ეყრება ფხვიერა. აი, იყო ასეთი დამოკიდებულება და ნავით ჩემი აზრით ახლაც არის ასეთი დამოკიდებულება ყოველ შემთხვევაში დიდ ნაწილში, რაღაც გენეტიკურად მოსდგამთ თითქოს ქართველებს ეს. და რის თქმა მინდოდა, აი უნივერსალიზებაზე, აი ამ ანდერძის ცნობილი ფაქტია, რომ როდესაც ემიგრაციიდან დაბრუნდა ექვთიმე თაყაიშვილი და ის შემდეგ მიიწვიეს და ჩამოიტანა განძი, მიიწვიეს უნივერსიტეტში, მან თავისი ლექცია დაიწყო სწორედ ამ სიტყვებით და არის კიდევ გადმოცემები. ეს ცნობილია, რომ დაიწყო ლექცია ამ სიტყვებით, დედაშვილობა ბევრს არ გთხო, მაგრამ გადმოცემის მიხედვით ის, რომ დაბრუნდა და ჩამოვიდა თვითფრინავიდან, დაემხო საქართველოს მიწაზე და აი ეს სიტყვები თქვაო. ერთი სიტყვით ექვთიმე თაყაიშვილს უკავშირდება ეს სიტყვები, ისევე როგორც ალბათ ეს იქცა ბევრი ქართველისთვის ძალიან მნიშვნელოვან რამედ. აქ ძალიან საინტერესო სახეებია კიდე, ნახეთ, შენი მზე შენი მთვარეო. მთვარე და მზე ერთია. ის არ არის კონკრეტულად საქართველოსი და ან სხვა ქვეყნის, მაგრამ როგორ ხდება გათავისება მხოლოდ მიწის კი არა, აქ თითქოს სხვანაირი მზე ანათებს, სხვანაირი მთვარეა და ეს დაბრუნება, დაბრუნება წყალობა, უფლის წყალობა, რომელიც ერგო დიმიტრი ყიფიანს. ეხლა ერთ რამეზე მინდა კიდევ შევაჩერო თქვენი ყურადღება. მნიშვნელოვანია, რატომღაც ზოგჯერ ვერ ხვდებიან, მამა დავითსა ავედრებს, აბარებს ქვეყნის მოწამეს, ამაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, თავდადებული ქვეყნის მოწამე დემეტრე თავდადებულთან კავშირი ცხადია, მაგრამ აი რომ მამა დავითს რა იგულისხმება, ეკლესია თუ მამა დავითი, შემდგომ დავით გარეჯელი, 13 ასურელ მამათაგანი, რომელიც დაემკვიდრა პირველად, როცა შემოვიდნენ ეს მამები საქართველოში, სწორედ აი იმ მთაზე,
თბილისთან, რომელსაც შემდეგ თაცმინდა ეწოდა და აი პირველი მონასტერი იქ პატარა მონასტერი იქ ააგო დავითმა, შემდგომ უკვე გარეჯელმა, იმიტომ რომ თბილისიდან მიდის ის გარესჯად. ანუ დღევანდელი გარეთ, ისე საინტერესოა სხვათა შორის ეს ფრაზად, გარესჯად წასვლა. რას ნიშნავს გარეჯი? იყო უკვე გეოგრაფიული ადგილი თუ აი გარეშჯად წასვლა, ანუ გარე განსჯისთვის წასვლა მისცა ადგილს ეს სახელწოდება, მაგრამ ისევ არ ყოფნის ჩვენ დრო მრავალი პარალელი საკეთებლად და სხვა ინფორმაციის მოსატანად, იმიტომ დიდია მასალა და დაუბრუნდები, ისევ ვიჩქარებ რომ დავუბრუნდე აკაკი წერეთლის შემოქმედებას. ხა მიაქციეთ, ყურადღება აქ არის ალუზია, ძალიან სერიოზული ალუზია აქ და არ აქცევენ ამას ყურადღებას სამწუხაროდ. აქ არის რუსთველური ალუზია, სისხლის ცრემლები ბღვარეო. სისხლის ცრემლები დიახ რუსთველის ვეფხისტყაოსანში ასე ხშირად რო გვხვდება, აი იმ პოემაში სწორედ გამოხატავს დიდ მგრძნობელობას. ამიტომ აი ეს ალუზიური სახე წამოღებული აკაკი წერეთლის ამ ლექსში გამოხატავს სწორედ ლირიკული გმირის დიდ მგრძნობელობას და სხვათა შორის ასევე ალუზიური უნდა იყოს სახე ია და ვარდი გაშლილი. აქ არის ლექსში ხო ესეთი როგორც სიხარულის გახარების სიმბოლო. რუსთაველს თუ გავიხსენებთ, იქაც გულსა გარე საიმედო, ია მორგე ვარდი ყარე. ასე რომ აკაკის ცხადია, ხა ვის შეიძლება არ უყვარდეს, რომელ ნიჭიერ კაცს და შემოქმედს რუსთაველი, ვინ შეიძლება არ სარგებლობდეს იმ უზარმაზარი მხატვრული სახეებით, რომლებიც ჩვენ ვეფხისტყაოსანში გვხვდება, თუნდაც მხოლოდ მხატვრული სახეებით, აღარ არის საუბარი უკვე მის დიდ სიბრძნეზე, რომელიც ყოველდღიურად ადამიანებს ცხოვრებაში გვახსენებს თავს, თუ კი ოდნავ მაინც ვართ ნაზიარები ვეფხისტყაოსანთან, მაგრამ აი ეს მხატვრული სახეები აკვალიანებს მე-19 მე-20 საუკუნის ლიტერატურას, ხო? აი თუნდაც გიორგი ლეონიძის ცნობილი ლექსი ყივჩაყის პაემანი რო გავიხსენოთ, ხო? აი კაც ვარდის ფურცლობის ნიშანი არის და დრო ახალი პაემანი, სა გავიხსენოთ ნინო წმინდა სიგიბ აფთანდილის მწვადი ცეცხლზე შხიოდა. ანუ ეს რუსთველური სახეები ასე შემოდის შემდგომი დროის ლიტერატურაში ალუზიურად, რაც ცხადია ახლებურად აშინაარსებს ახალ ლიტერატურაში ნათქვამს, მატებს ხიბლს არა მხოლოდ მხატვრულს, არამედ შინაარსობრივსაც. და ის სწორედ ასეთი ამ შემთხვევაში აი სისხლის ცრემლებიც, რომელიც ლექსის ლირიკულ გმირთან არის დაკავშირებული. მეორე ლექსი, მე მგონი აქ თქვით მაინც თქვენ გაქვთ სხვათა შორის საშუალება მსმენელებს რომ დასვათ კითხვები თუ რამე გაინტერესებთ და მე ვებინარის ბოლოსკენ შევხედავ თუ იქნება ეს კითხვები და ცხადია გიპასუხებთ. ახლა ჩვენ დრო ნელ-ნელა გადის ჩვენი დრო და ამიტომ ცოტა ვიჩქაროთ. აი აღმართ შედის ასევე თქვენს პროგრამაში ესეც პატრიოტულ თემაზე დაწერილი ლექსი, აღონ თა მივაქციოთ ყურადღება, რომ თავიდან ბოლომდე ეს ლექსი სიმბოლურ ალეგორიულად არის გასაგები და არა მხოლოდ ის სახე, როცა ლირიკული გმირი იტყვის, რომ მას გაახსენდა სატრფო და იფიქრა სად არის და დაინახა, რომ სხვას მონებდა. რა თქმა უნდა, სატრფო არის აქ სამშობლო, მისი ქვეყანა, რომელიც სხვას დამონებული უკვე ჩვენი საუბრიდან, აი იმიტომაც დაგჭირდა ჩვენის კონტექსტი, ხო, ჩვენი საუბრიდან ძალიან ცხადად ჩანდა და ისედაც იცით თქვენ, ვის არის დამონებული ამ დროს, რომელ ქვეყანას ემონება საქართველო. და საერთოდ მიაქციეთ ყურადღება, რომ აკაკიმ დაამკვიდრა ერთგვარად და იმ ყარ სიმბოლურ ალეგორიულ სახეთ არის სწორედ სატრფოს სახელით წარმოდგენა სამშობლოსი.
მის პოეზიაში. ის ხან ნესტანდარეჯანია, რომელიც ხაჯებს ყავდა, მოილის თურქა გამომსვლელს, აი აქ ზოგადად სატრფოს სახით მოიხსენება, მაგრამ მე წეღან გითხარით, რომ მთლიანად სიმბოლურ ალეგორიულად არის გასაგები ეს ლექსი, ვინაიდან თავისთავად აღმასვლა და დაღმა დაშვებაც სიმბოლურ ალეგორიულია. ეს არ არის მართლა აღმართზე ასვლა, არამედ აღმასვლა ცხადია უკავშირდება სულიერ აღმაფრენას, აი მიაქციეთ ყურადღება, შემდეგ ეს აღმაფრენა, აი ჩანგმაც თვის იმესიმები დამიწყო, რა თქმა უნდა ის აქ უკვე პოეზიასაც გულისხმობს ჩანგის მიერ სიმების დაწყობას, ახლა მე ვანიშნებ მხოლოდ რაღაცებზე, იმიტომ რომ სული კოზე მინდა კიდე უნიშნელოვნად ვისაუბრო, ამიტომ აი მიაქციეთ ამას ყურადღება და ნახეთ რა ემართება პოეტს. უმაღლეს მწვერვალზე მდგომიც კი ლირიკული გმირი, რომელიც აი თასთან, აი გრიგოლ ხანძთელის გახსენება, უფრო სწორედ ფსალმუნის, რომელიც არის გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაშიც დამოწმებული, ხო ვინ ავიდეს თასამას მაღალსა და ვინ დადგეს ადგილსამას წმინდასა, ანუ მთაზე ასვლა თავისთავად სიმაღლეზე ასვლა არის ღმერთთან ახლოს მისვლა, მაგრამ აი მიაქციეთ ყურადღება, რომ ასეთი ამაღლების ჟამსაც მას არ ავიწყდება ცხადია, ეს არ წდება მიწას, ცის მახლობლად ფეხქვეშ მიწა ვიგრძენ, მე ვთქვი ცხოვრებაო, მეც ერთ კაცად მიწამეთ, აი ამ მიწის გრძნობამ, რეალობის გრძნობამ მას ცხადია პირველ რიგში გაახსენა თავისი ქვეყანა და იმით გულშეწუხებული, რომ საწამლავს სვავდა შარბათში, რომ ჭინჭარში ვარდებოდა და იქ არ იყო ია ვარდები, ის გულგატეხილი იწყებს დაღმასვლას და მხოლოდ მიდის სიკვდილისკენ, მაგრამ ეს ძალიან საინტერესოა, ხო? დაღმასვლის განწყობილებით თავდება ლექსი, მაგრამ აკაკი საერთოდ იმედიანი პოეტია. აქედან გამომდინარე, ბევრი რამ ტრაგიკულიც კი იმედის გარეშე არჩება და აი საოცრებაა, ხო, რომ იქ გელიან კუბო, სად გელიან კუბო ნიჩბებით და ლოდებით და კუბოთი, ერთი სიტყვით სიკვდილის განწყობა ასრულებს თითქოს ამ ლექსი, იმიტომ რომ დაიკრიფე გულზე ხელები და საუკუნოდ განისვენე მარადის, მაგრამ ლექს მაინც აღმართ აღმართ ქვია და არა და არ არის პესიმისტური, ეს სათაური თუნდაც აღმასვლისკენ მიმთითებელია, მაგრამ რეალობა მას დაღმა აწყებინებს სვლას და სრულ უიმედობაში აგდებს. აუცილებლად მინდა აქ ვთქვა მხატვრულ სახეებს, რომ ცხადია მიაქცევთ ყურადღებას, ეპითეტები, მეტაფორები, ცხადია აქაც არის სიმბოლურ ალეგორიულ გააზრებაზე ვისაუბრე, მაგრამ მიაქციეთ ყურადღება რითმას და რითმს, ასე ვთქვათ, სტროფის შემადგენლობას. ეს ორტაეპედებით არის შედგენილი, ესე იგი ორ-ორი ხაზია და აი ამ რითმს, როცა რითმას, როცა ერთნაირი სიტყვებით ბოლოვდება, ეწოდება ომონიმური რითმა, ხოლო ომონიმური რითმით შედგენილ სტროფებს უწოდებენ მაჯამას. ასე რომ ამ ლექსის თავისებურება ესეც გახლავთ. მეწეღან მოგახსენეთ, რომ აკაკი თავისი არსებით ღრმად რელიგიური პოეტია. ისევე როგორც თავისთავად ის რელიგიური პიროვნება იყო. აი დედას საინტერესო, მე მოკლედ გეტყვით საინტერესო რამეს წერს ის პეტერბურგიდან სწავლასთან დაკავშირებით, მაგრამ ნახეთ აი სწავლას რას უკავშირებს. საჭირო ყოფილა კაცისთვის ვრცელი ამონარიდი მაქვს, მაგრამ მოკლე წაგიკითხავთ, მხოლოდ სწავლას, სწავლა ნამდვილი, რომელიც კაცს დაუახლოებს ღმერთს, აყენებს კეთილის ხასიათზე და აცნობებს თუ რა დანიშნულებით არის კაცი შექმნილი, მას ამას რაღაც სიმდიდრე და ხარისხი აჯობებს, თქვენ იფიქრეთ, ანუ ის წუხს, რომ რაღაც ცოტა ხარჯებთან არის დაკავშირებული, მაგრამ მთავარი სწავლა ყოფილაო, მაგრამ სწავლა, რომელიც ღმერთთან დაგაახლოებს. ნუ ახლა აქ არ შეიძლება არ გაგახსენდეს ლიტერატურული ტრადიცია, უფრო სწორად ქართული კაცის სააზროვნო ტრადიცია, რომელიც ძალიან კარგად გამოიხატა ლიტერატურაში და ბევრი რომ არ დავასახელო, გავიხსენოთ ავთანდილის ანდერძი.
ვითვის სწავლენით მოგვეცეს შერთვა ზესთ მწყობრთა წყობისა. ანუ სწავლა არის საშუალება შერწყა უზენაეს წესრიგს. ასეა კიდეც განმარტებული, ხომ თქვენ გადიოდით სწორედ ვეფხისტყაოს ან თავის დროზე სკოლაში ტექსტით, რომელსაც ახლდა განმარტებები და ეს განმარტება უთუოდ გემახსოვრებათ ალბათ. ხო, სწავლის მიზანი ყოფილა სულიერი ამაღლება, ისევე როგორც ახლა ნახეთ გურამიშვილს შეგახსენებთ, ხო? სწავლის მიზანი თვითშემეცნება და ასევე თვითშემეცნება, ჩვენ ვისაუბრეთ წინა სემინარზე, სამ განზომილებაში, სამ შრეში გაიგება ეს თვითშემეცნება პიროვნებისა, თვითშემეცნება როგორც ერიშვილისა და თვითშემეცნება როგორც ადამიანისა, კაცობრიობის ნაწილისა და შეგახსენებთ, ბევრია გურამიშვილთან ამგვარი, თუნდაც სწავლის ძირი მწარე არის კენწეროში გატკბილდების, მაგრამ შეგახსენებთ იმ ძალიან მნიშვნელოვან სტრიქონებს, ყმაწვილი უნდა სწავლობდეს საცნობლად თავისა და ვინ არის დამოსულა, სად არის სწავა სადაო. Ну, რის თქმა მინდოდა მაგალითებით უამრავი შეიძლება მოტანა, მაგრამ დაგისახელეთ ახლა რუსთაველი და გურამიშვილი ანალოგიისთვის, კი ეს არის წარმოდგენა ტრადიციული ქართველი კაცისა, გონიერი ქართველი კაცისა, რომელიც აისახა ლიტერატურაშიც და აი ამ გზას აკაკი წერეთელიც აგრძელებს, აი თუნდაც პირად წერილში წერს დედას, რომ სწავლა განარისთვის არის საჭირო, თუ არა იმისთვის, რომ ის ღმერთს დააახლოს. აი ახლა მე მინდა გადავიდე ძალიან მნიშვნელოვან ლექსზე, ალბათ ყველაზე ცნობილზე ნამდვილად, იმიტომ რომ სულიკო ერთგვარად თითქოს სავიზიტო ბარათია ქართველებისა რა, ის მრავალ ენაზეა ნათარგმნი. თქვენ იცით, რომ მუსიკა დაწერა, მელოდია დაწერა ფარინკა წერეთელმა და მაშინვე მოედო ეს საქართველოს. მაგრამ საოცრება იცით რა არის, რომ დღემდე არის დავა, დავა კი არა, ყოველთვის სხვადასხვა თვალსაზრისი არსებობს, გაცილებით უფრო აქტიური იყო ეს თვალსაზრისები კიდევ თავიდანვე, როცა ეს ლექსი გავრცელდა ესე საზოგადოებაში. ბოლოს და ბოლოს ვინ არის ეს სულიკო? ვის საფლავს ეძებს პოეტი ლირიკული გმირი ლექსისა? და სამი სხვადასხვა ვერსია, ეხლა რო ცოტა გავაერთიანოთ, სამ სახედ გავშალოთ ეს. დღესაც და სხვა შეიძლება ვახტანგ ჯავახაძეს ეწოდინება შესანიშნავი პოეტი, ვახტანგ ჯავახაძე ერთ-ერთი შემსწავლელი გალაქტიონისა, თავისთავად შესანიშნავი პოეტი და მისი ცნობილი წიგნი გალაქტიონი უცნობი, ალბათ ხსმენია თუ უცნობი გალაქტიონი. აი ვახტანგ ჯავახაძეს აქვს ნათქვამი ასეთი რამ, რომ ნებისმიერ ქართველს რო კითხო, რომ მას კარგად არა გაგებული, რას ამბობს აკაკი სულიკოში, ძალიან ისე შემოგხედავსო გაოცებული, იმიტომ რომ ყველას გონია, რომ ეს მის სულიკო არა და რეალურად ერთმნიშვნელოვანი პასუხი თითქოს არ არის გაცემული ამ კითხვაზე, ვინ არის ბოლოს და ბოლოს სულიკო. მე რა თქმა უნდა ამ სამი თვალსაზრისიდან ერთს ვემხრობი და ამის შესახებაც გეტყვით, მაგრამ მინდა გითხრათ ისიც, რომ ზოგს გონია, რომ ეს არის მართლა სიყვარულთან არის დაკავშირებული, ეს კერძოდ აი სატრფო მშვენიერების ძიება, აი გრიგოლ რობაქიძეს აქვს მაგალითად ასეთი ფრაზა, რომ სულიკოში განსახიერებულია სატრფო მშვენიერების ძიება. რა თქმა უნდა, ბევრი ფიქრობს, რომ ეს არის სატრფო სამშობლოს ძებნის ტკივილი, მაგრამ არის ასეთი თვალსაზრისიც, რომ ეს არის დაკარგული ღმერთის ძიება და მე მეტს გეტყვით, რომ მე პირადად ნამდვილად ვეთანხმები ამ თვალსაზრისს და გეტყვით რატომაც. ჯერ უპირველეს ყოვლისა, ახლა ამ ეს თვალსაზრისი ფაქტობრივად შემოიტანა ქართულ ლიტერატურათმცოდნეობაში გასული საუკუნის 80-იან წლებში აკაკი ბაქრაძე. ის ცლად საუბრობს ამის შესახებ, რომ ეს არის დრო თითქოს
ღმერთის და გაიხსენეთ გრიგოლ ორბელიანი რას საყედურობს ახალთაობას, ხო? რომ ყმაწვილებს დაავიწყეთ ღმერთი და აი თითქოს ღმერთი დაიკარგა იმ დროს და აი ეს ტკივილი გამოხატა აკაკი წერეთელმა ამ ლექსში, ანუ დაკარგული თაობას დაეკარგა თითქოს ღმერთი, ეპოქამ დაკარგა, აი ამდენ სხვა საკითხში, რომელიც წამოწია ეპოქამ, თითქოს ღმერთი დაიკარგა ამ საზოგადოებაში და აი ამის ძიება ეს ტექსტი. მე პირადად მგონია, რა თქმა უნდა, ვეთანხმები, რომ ეს არის ღმერთის ძიების თემაზე და გავშლია ჩემ თვალსაზრისაც მოგახსენებთ, მაგრამ მე მგონია, რომ უფრო საერთო თაობის დაკარგული ღმერთის ძიება კი არ არის, როცა ჩაიკარგა თითქოს ამ ყოველდღიურობაში სხვა საკითხებში ეს ღმერთი და დაიკარგა. მე მგონია, რომ აქ უფრო პიროვნული ღმერთის ძიება უნდა იყოს. აი მარსელ პრუსტს აქვს ესეთი სიტყვები, ნათქვამი, რომ ის შეიძლება მრავალჯერ დაბადებულიყო ბეთლემში, მაგრამ ის თუ არ დაიბადა შენში, შენ დაღუპული ხარ, ხო? ანუ ღმერთი უნდა შემოიყვანო შენში. შენში უნდა იპოვო ღმერთი, ანუ შენ პიროვნულად უნდა იპოვო ღმერთი და სხვათა შორის აი აქ შეიძლება ძალიანაც მისადაგებული იყოს სწორედაც ეს ღვთის ძიება. ეხლა დაუკვირდეთ ლექს, ალბათ გაინტერესებთ, ხო? რა ვისაც წაუკითხავს სახარებისეული ეპიზოდი. ეს საფლავის დაკარგვა, ხო? რას გულისხმობ კონკრეტულად? აი ეს რო არ გავშალო, უბრალოდ ვერ წარმოიდგეთ, როგორ თანმიმდევრულად მიზდებს სწორედ აი ამ დაკარგული ღმერთის ძიების თემას. როდესაც ქრისტე ჯვარზე ვნებული დაკრძალეს აკლდამაში, აი მარია მაგდალინელი და სხვა მელსაცხებლე ქალები მიდიან მის საფლავთან და ლოდი ხვდებათ გადაგორებული. აი დრო სწრაფად გადის და მაინც ვეცდები, რომ ცოტა სწრაფად თქვა, იმიტომ რომ ეს ორი პოემა საოცებლად უნდა განვიხილო. ლოდი ხვდებათ გადაგორებული და ანგელოზი მათ ახარებს, რომ ის აქ აღარ არის, აღდგა. აი ხო დაუკვირდით სულიკოს, რა არის გადმოცემული სულიკოს. საყვარლის საფლავს ვეძებდი, ვერ ვნახე დაკარგულიყო. ხო, საფლავი არ არის, იმიტომ რომ საფლავში არ არის ღმერთი და ნახეთ სად არის ღმერთი. პირდაპირ გვეტყვის აკაკი, სამად გაშლილა ის ერთი და რომელ სამშია? თავისთავად ღმერთი ყველაფერშია. ვარსკვლავად ბულბულ ვარდადო. აი სამება, ქრისტეს აღდგომა და დაბრუნება, როგორც ჰიპოსტასისა, თავის პირველ არსში, მამა ღმერთში, რომელშიც თავისთავად არის სულიწმიდაც, ხო, ხო, აღარ გავშლი ამ თემას, ხა, ქრისტიანული ღმერთის სამება. მაგრამ აი მიაქციეთ, მოდით ამ თვალით წაიკითხეთ აკაკი წერეთლის სულიკო. პირდაპირ მისდევს სახარებისეულ ეპიზოდს ეს. და იქ ანგელოზი რომ ახარებს, რომ საფლავში აღარ არის, არამედ აღდგა. აი აქ ნიავი ახარებს. და თითქოს ეს ყველაფერი მთელ სამყაროში განფენილი ღმერთი ჩიტის, ვარსკვლავის და ვარდის სახით, ბულბულის, ვარსკვლავის და ვარდის სახით მას ანიშნებს, რომ თითქოს თქვა დიახტია. ახლა რატომ ვამბობ იცით, რომ პიროვნული ღმერთის ძიება უნდა იყოს, საკუთარ თავში ღმერთის ძიება უნდა იყოს, საკუთარი პოვნა ღმერთისა, ისე ღმერთი ჩვენ წეღანაც ვახსენე, ხო, ჩვენში უნდა იყოს ეს ღმერთი. და ნახეთ რას ამბობს, ვიპოვეო, აღარ დავეძებ. ანუ მან იპოვა, რომ მთელი სამყარო არის ღვთის ემანაცია, ღვთის გამოვლინება, ხო? მან იპოვა ეს ღმერთი და აღარ დავეძებო საყვარლის კუბო სამარეს.
და ისევე გამეხსნა სიცოცხლე დღემდის რო კრუ იყო, დაწევლილი იყო, ხო? ეს იგი სიცოცხლის მიმნიჭებელია, ღვთის პოვნა. აი პირდაპირ მისდევს ამ ეპიზოდს და ნუ თქვენ ცხადია ახლა გაქვთ უფლება ამ სამი არსებული ვერსიიდან, რომელსაც გინდათ იმას მიემხროთ, მე სამივე წარმოგიდგინეთ, მაგრამ გითხარით, რომ აი 80-იანი წლებიდან ძალიან აქტიურად უკვე ამ მიმართულებით წავიდა ფიქრი და აი დეცადე დამემატებინა კიდევ რაღაც სახეები, რომელიც ადვილად მიგახვედრებთ თქვენ თუ დაეთანხმებით ამ ვერსიას. ცხადია, ყველა ნაწარმოებს კითხულობს თავისით, მაგრამ ნუ ნაწარმოები მაინც არის ის, რაც ჩვენ გვაძლევს გარკვეული დასკვნების გაკეთების საშუალებას, ასეც უნდა მიწვდეს ჩვენი ფიქრი. ამიტომ გთხოვთ, რომ ეს აი ამ თვალით წაიკითხოთ. და აი აქვე მე ვეღარ ვასწრებ ხა იმ ლექსზე საუბარს, აი ქებათა ქების თქვენს პროგრამაში შედის ასევე ქებათა ქება, რომლის სათაური სხვათაშორის სამჯერ შეცვალა აკაკიმ, საბოლოო ვერსიით ეს იყო სწორედ ქებათა ქება და აქაც სათაური პირდაპირ მიგვანიშნებს ბიბლიურ წიგნებს, ქებათაისა, ხო, ძველი აღთქმის წიგნია ეს და იქაც თითქოს მიწიერ სიყვარულზეა საუბარი, მაგრამ ცხადია ბიბლიის შემაკელობაში საფთო სიყვარულს გამოხატავს და აი მივაქციოთ ყურადღება აქაც მთლიანობაში განფენილი მთელ სამყაროში სიყვარული. აი ამაზეა საუბარი და ეს საყვარლის სახე, როგორც ცხოვრების მომნიჭებელი, აქაც კარგად ჩანს და ისევ ბევრი პარალელის გაკეთება შეიძლებოდა გურამიშვილთან, მაგრამ დრო ჩვენ ამის საშუალებას არ გვაძლევს. ეხლა რაც შეეხება ცნობილ პოემას, გამზრდელს, რომელიც განსაკუთრებით როგორც ჩანს მოსწონდა აკაკის, ყოველ შემთხვევაში სხვათაშორის ის ადრე წერდა, რომ თავმდაბალი იყო, ზოგადად ისე აქტიური ადამიანი იყო, მწარე ენაც ჰქონია, მაგრამ ის ამბობდა, რომ ყველაზე ღირებული, რაც კი დაუწერია ჩემ მიერწერა ნახსენებია, ჩემი თავგადასავალი უყვარდა მას განსაკუთრებით, მაგრამ ძალიან ცნობილი ფაქტია, რომ როცა უკვე ის სასიკვდილოს არეცელზე იწვა, მომაკვდავი მას წაუკითხეს, მან ითხოვა და წაუკითხეს გამზრდელი და ექსრემლი მოორევია მას და უთქვამს, რომ ნამდვილად კარგად დამიწერიაო. ესე იგი მოეწონა, რა არის, რა გამოარჩევს ახლა ამ პოემას. მე ძალიან ბევრი მინდოდა ამაზე მელაპარაკა, მაგრამ აი ვეცდები რაღაცნაირად ჩქარა წარმოვადგინო ეს სათქმელი. ჯერ ერთი ყურადღება მივაქციოთ. აქ ფაქტობრივად 4-ია, მაგრამ 3 პერსონაჟზე, ის მეოთხე თითქოს ნაზიბროლა, თავისი ტრაგიკული ისტორიით, მაგრამ ის ასრულებს ფუნქციას, რომელთან მიმართებითაც ერთი მხრივ ჩანს ბათუს დამოკიდებულება და ნუ საფარგების სოდვა და უკვე საფარგების სოდვიდან გამომდინარე ჰაჯი უსუფის აქციელი. აი მივაქციოთ აქ ყურადღება, ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, ჩავსვათ ეს მსოფლიო ლიტერატურის კონტექსტში ერთი მხრივ და დაგისახელებთ ახლა ხევისბერი, თქვენი საპროგრამო ნაწარმოებია ხევისბერი გოჩა. ალბათ ვარაუდობ, რომ სკოლაში თავის დროზე ალბათ გთხოვდათ მასწავლებელი, რომ წაგეკითხათ პროსპერ მერიმეს მატეო ფალკონე, სადაც ასევე მამაკლავ შვილს, როგორც ხევისბერი ონისეს, ოღონ მიზეზები განსხვავებულია, ცხადია. და ასევე რუსულ ლიტერატურაში არის გოგოლის ნაწარმოები ტარას ბულბა, სადაც ასევე мама კლავს შვილს. აი განსხვავებული გზით მიდის აკაკი, განსხვავებული სრულიად. ეს მისი ნიჭის დამსახურება, მან მოძებნა აქედან სხვა გამოსავალი. მან არ ჩაატრიალა, ასე ვთქვათ, უკუ პერსპექტივა, არ მოაკვლევინა მომავალი აწმყოს, ხო? და იპოვა სხვა გამოსავალი. აი სამწუხარო დრო რაღაცა ძალიან სწრაფად გადის, მაგრამ მე მაინც მინდა რაღაცებზე გავამახვილო აუცილებლად ყურადღება. ჯერ ერთი მოდი დავიწყოთ, ბათუს სახეს მივაქციოთ ყურადღება და მივაქციოთ ყურადღება ვითარებას.
რომელ ვითარებაში შლის და რომელ გარემოში აკაკი მოქმედებას. და მე გთხოვდით, რომ იგექცია თქვენ ყურადღება ბათუს საცხოვრებელი გარემოსთვის, ხო? და იქ გავამახვილეთ, აი ბათუს დიდსულოვნება ერთგვარად გამოხატულია თითქოს მისი ჯერ ჩვენ არ ვიცნობთ ბათუს საქციელს, მაგრამ ვიცით, რომ სადღაც მერცხლის ბუდეთ რაღაც მოჩანს, ასევე ცისმახლობლად ამას მივაქციოთ ყურადღება და მივაქციოთ ყურადღება, რომ საცალფეხობილი კი მიუძღვის ამას. მე მაგალითად, რა თქმა უნდა, ისე ვიმეორებ, რომ თქვენ გაქვთ უფლება თქვენებურად წაიკითხოთ ნაწარმოები, მაგრამ მე აქაც ვხედავ გარკვეულ წილად სიმბოლურ მიმართებებს, დიახ, ცისმახლობლად ცხოვრობს ბათუ, მოშორებული ყოველდღიურ ყაყანს. ძალიან საინტერესოა ასევე რთულ ცხოვრების უარმყოფი მცირედითაც გმაყოფილი. აქ რთულ ცხოვრების უარმყოფობა იმას კი არ ნიშნავს, რომ ბათუ სირთულებს ერიდება, სირთულებს რო არ ერიდება, ჩანს ხომ საფარბეგის ცუდ გადაწყვეტილებაზე, მაგრამ მეგობრისთვის მიდის ის ცხენის მოსაპარად. არა, აქ საუბარი აი ყოველდღიურობაზე, რომელიც ართულებს ადამიანის ცხოვრებას, ხო? და ეს ვიწრო გზა ალბათ არ არის შემთხვევითი. ვინც იცნობს ბიბლიას, ახალ აღთქმას იცის, რომ ღმერთთან მიმყვანებელი აი ცისმახლობლად ვიწროა სამოთხეში მიმავალი გზა, ხოლო ჯოჯოხეთის გზა ფართო. და აი რა უნდა ქონდეს ამ ადამიანს, ვინც ამ გზაზე სიარულს გადაწყვეტს? კარგი ცხენი, კარგი თოფი უნდა ქონდეს, აი ცხენიც ალბათ აქ სიმბოლურია, რეალურთან ერთად ცხადია, ხო? მხედრობა, როგორც სულიერი მხნეობის, როგორც ადამიანის ზნეობის ხატრულ სიმბოლური სახე, აი ვფიქრობ, რომ აქაც მნიშვნელოვანი, აი ჩქაროფ ისევ მინდა რაღაცებზე მოგანიშნოთ და აი ვითარებას დავაკვირდეთ, ხო? და აი ამ ცისმახლობლად უბედურება მოდის აღდართან ერთად. იქ საინტერესო ფრაზაა კიდევ ასეთი რამ, იცით, რომ ისეთი ამინდი იყო, რომ თითქოს ეშმაკი ძბინას ეძებდა. და აი რაღაც ამ ეშმაკმა თითქოს, საერთოდ ეშმაკი ესე გარეთ არ არის, ხო? სულში ძვრება ეშმაკე, ადამიანის შიგნით არის ბრძოლა ამ ეშმაკ მაურ საწყისსა და ღვთაებრივ შორის, უფრო სწორედ ღვთაებრივ საწყისსა და ამ დაცემულ ეშმაურ ვნებებს შორის. და აი თითქოს მის გულში იბუდებს ეს ეშმაკი და მოხდება ის, რაც მოხდება, მაგრამ მივაქციოთ ყურადღება ბათუს უკვე მოძრაობას და ხასიათს. აი როდის ჩნდება ჩვენ წინაშე ბათუ თავისი მოქმედებით? როცა კარზე სტუმარია და ის თითქოს ინსტინქტურათაც კი იცით, რომ ამ ავდარში ჯერ ბუხარს შეშას შეუკეთებს, რომ შემოვა სტუმარი, დასველებული ახლა ამ ავდრიდან მოსული და ამიტომ რაღაც თფილკერას ახვედრებს მას, აღვიძებს ცოლს დიდი სიყვარულით, რომ დაახვედრო, ეხუტებას, როცა გაიგებს მინარი, ხო, საფარგე, ინაცვალოს ძიძიშვილი მახშა და მივაქციოთ მთელ მის მოქმედებას ყურადღება. ამ შეურაცხყოფის მერეც, რაც საფარმა მიაყენა მას, საფარბეგმა, ის ბოლომდე აღასრულებს თავის მოვალეობას და რომ ჩაცდებიან საფს, მერე ეტყვის სწორედ, რომ საფარბეგო პირშავობა შენი ვიცი, შემიტყვია და დღიდან ჩვენო შუა მოციქული არის ტყვია, მაგრამ არ კლავს, იცით, შენ ვერ შეგეხებაო ჩემი ტყვიო, მაგრამ ავალებს წადიდა ნახე ის გამზრდელი, ვინ შვილივით გამოგზარდა. როგორ ფიქრობთ, ასეთი წყალწაღებული რომ ყოფილიყო საფარბეგი, დავალებდა ბათუმას? ცხადია, საფარბეგი არ არის მაინდამაინც უმძიმესი ცოდვა ჩაიდინა, ცხადია, უმძიმესი, მაგრამ ის არ არის ბოლომდე, ჩვენ რაღაცა თანაგრძნობა გვიჩნდება მის მიმართ, იმიტომ რომ ბოლომდე გაწირული არ არის იმ თვალსაზრისითაც, რომ აი როგორც შენიშნავენ, ეს არ არის ნაწარმოები უნამუსობის შესახებ. ცხადია, ხო, უნამუსობა ხდება, მაგრამ ტრაგედია აქ არის აღორძინებული პატიოსნების ტრაგედიაო. და აი რა იგულისხმება ამაში, სწორედ აღორძინებული პატიოსნების ტრაგედია.
მიუხედავად იმისა, რომ ახალ გაღვიძებული საფარი იფიქრებს, რომ უიო, რა კარგია, არაფერი ეტყობა, ხო, ესეც რაღაც თავდაცვის ინსტინქტია, ეტყობა ქალმა ნამუსი შეინახა, მაგრამ როგორც კი მას ბათუ ამხელს, მაშინვე ისთხოვს, რომ მოკლას, მაგრამ ბათუ ეუბნება, რომ მას ვერ შეეხება სასიკვდილოდ მისი ტყვია. და ასევე მორჩილებით მიდის საფარბეგი თავის გამზდელთან და ასევე მორჩილებით უშვერს მას გულმკერდს, მაგრამ ნახეთ, აი მე რომ მოგახსენებდით, რომ განსხვავებული გზა იპოვა აკაკი ამ პრობლემის გადასაწყვეტად და შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ ღვთაებრივი მოდელი, აი პარადიგმას იმეორებს საფარბეგი, ეს ჰაჯი უსუფი უკაცრავად, როცა ის საკუთარი სისხლით გამოისყიდის საფარბეგის დანაშაულს და მას აძლევს მონანიების საშუალებას, ისევე როგორც ქრისტემ გამოისყიდა სხვათა ცოდვები ჯვარზე ვნებით. ამდენად, აი ეს რაც არ უნდა გასაკვირად ჟღერდეს უკაცრავად, თუ კარგად დაუკვირდებით, აი ეს გენიალური მიგნება აკაკისა, თვითმკვლელობა საფარბეგისთვის, შენდობისთვის, არა იცით, ერთი არო საკუთარი პასუხისგებლობის გაცნობიერება და მეორე კიდევ ერთი ახალი გაკვეთილი, ახალი ზნეობრივი გაკვეთილი, ოღონდ თავისი სიკვდილით კი არ დასაჯა, აი ამას მივაქციოთ ყურადღება, ის ამხრივ კი არ ზჯის, არამედ აძლევს მას საშუალებას, აი ამიტომ ვთქვით ჩვენ, რომ ეს არის ღვთაებრივი, აი ქრისტეს პარადიგმა ამაში, ხომ? თავისი სიკვდილით ის აძლევს საშუალებას ცოდვების გამოსყიდვით სულიერი განწმენდისა. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მივაქციოთ ყურადღება. ჩვენი დრო იწურება და მე აუცილებლად ხა ვერ დავტოვებ ვერანაირად თორნიკე ერისთავს განუხილველს ამ გენიალურ პოემას, შექმნილს ისტორიულ თემატიკაზე, თუმცა ძალიან ბევრი მინდოდა მესაუბრა, მაგრამ მოდით რაღაც თემებს ჩამოვაყალიბებ მე აქ, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება და დამოუკიდებლად შემდეგ თქვენ თვითონ იქნებ დააკვირდეთ თქვენ თვითონ აი ამ ყველაფერს, ხო? ჯერ ძალიან მნიშვნელოვანია, საერთოდ როცა ისტორიულია მით უმეტეს ნაწარმოები, აუცილებლად ჩვენ იქ უნდა დავაკვირდეთ ისტორიულ კონტექსტს და ასეთ ნაწარმოებში ორი კონტექსტია ხოლმე, იცით, ორი ისტორიული კონტექსტი. თვითონ ნაწარმოების ისტორიული კონტექსტი და მოგიხსენებათ, ეს არის მეათე საუკუნე, ხო? მეათე საუკუნის ბოლო ხანები, როდესაც ქართველები, ცნობილი ისტორიული ფაქტია, ეხმარებიან თორნიკე ერისთავის მეთაურობით ბარდას კლეაროსის წინააღმდეგ მებრძოლ ბიზანტიის იმპერიას. მაგრამ რატომ იწერება ეს აკაკის ეპოქაში? ანუ ეს ისტორიული კონტექსტიც ჩვენ გვჭირდება და ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე დასაწყისში ვებინარისა. ესე იგი, რატომ ჩნდება საჭიროება ამ ისტორიულ ვითარებაში მიბუბრუნდეთ ისტორიას და ისე წარმოვაჩინოთ ის, როგორც ჩვენი ეპოქის, ანუ მწერლის ეპოქის ისტორიულ კონტექსტს ჭირდება. საერთოდ ცნობილია, იცით, რომ როდესაც ერი ვერ ვითარდება, არ აძლევს მას რაღაც პირობები განვითარების საშუალებას, პოლიტიკურად, მორალურად, ზნეობრივად და ვთქვით ჩვენ რა მდგომარეობაში ამ დროს რუსეთის იმპერიის შემადგენლობაშია, ხო, ის არ არის თავისუფალი. აი ამ დროს ერი უბრუნდება თავის ისტორიას და თითქოს განვითარებას იწყებს შიგნიდან, ანუ საკუთარ თავს უყურებს სხვა კუთხიდან, სხვა პრიზმაში, აი წარსულის კუთხიდან უყურებს და ამას შესანიშნავად აკეთებს აკაკი წერეთელი, როცა ის აი თუ მიაქციეთ ყურადღება, ჯერთი აქ დროის მთლიანობაა, მთლიანად, იცით, ეს არ არის მხოლოდ წარსულს, აი პროლოგს დაუკვირდით და ამირანის სიმღერას, ანუ დაბრუნებული ჯარის სიმღერას. გამარჯვებული ჯარი ბრუნდება სიმღერით მოვადრო და თავს აიშვებს იმ ჯაჭვს გასწყვეც გმირთა გმირი. გამარჯვებული ჯარი ამას არ უნდა მღეროდეს, მაგრამ ეს თითქოს თავის თანამედროვეობას გადმოსძახებს აკაკი ამ სიტყვით, რომ მოვადრო და ჯაჭვს აიშვებს. იგივე დროის მთლიანობა ძალიან კარგად ჩანს
პროლოგშიც, როცა საუბარია იმის შესახებ, ნუ ვინ დაასტვალო ზღვა, ახლა აქ რიტორიკული შეკითხვებიც მნიშვნელოვანია, ვინ დაასტვალო ზღვაში ქვიშა და ან ცაზე ვარსკვლავები, ვინ შეამკო ზღირსეულად ქართველ გმირთა მხარმკლავები და ასე შემდეგ, მაგრამ ნახეთ რა არის, წარსულ ნერგზეთ ახალ ნამყნის ველოდებით შეხორცებას. ანუ ისტორიულ თემატიკაზეა მეათე საუკუნეზე, ოღონდ ეს მეათე საუკუნე ძალიან ნიშნელოვანია აკაკის თანამედროვე ქართველისთვის. და ერთ რამეს მიგაქცევინეთ კიდევ ამ თვალსაზრისით ყურადღებას. რა ამბავს იხსენებს თორნიკე, როცა ეს სამსჯავროზე წარდგება, ხო? ბედნიერ საქართველოში თორნიკე იხსენებს ძნელ ბედობას, როცა ძალიან უჭირდა ქვეყანას. თავის თავგადასავალს რო ყვება, ხო? ამითაც აკაკის რის თქმა უნდა, რომ უბე მე გითხარით, რომ ძალიან იმედიანი წერალია, მეთქი აკა ილია ჭავჭა, ბოდიში აკაკი წერეთელი და სხვა შეიძლება აქ ჩვენ გამო აი სიჩქარეში უკვე რაღაცები მერევა კიდეც სიტყვა ასე ვთქვათ, მაგრამ მაინც ვეცდები ჩამოგიყალიბოთ მნიშვნელოვანი. აი აქ ჩვენ შეიძლება გამოგვადგეს კიდეც აი ალბერ კამიუს აქ ასეთი რამ ნათქვამი, ხო, რომ წარსული იმედის მეორე ფორმაა და აი ამ იმედის მეორე ფორმას გვთავაზობს ჩვენ თითქოს აკაკი წერეთელი ამ ნაწარმოებით და გეუბნება, რომ უბედურებას ცვლის ბედნიერება. ფაქტობრივად თავის თანამედროვეს უყვება ამ ამბავს. რა თქმა უნდა, ისტორიულ წყაროებში გარკვეულწილად აკაკი რაღაცას ცვლის და აუცილებლად ესეც უნდა გითხრათ. როცა ამ პოემას წერდა, მას წყაროები მქონდა შესანიშნავად შესწავლილი და ამავე დროს ლიტერატურული წყარო ათონის მონასტრის შესახებ და თორნიკერის თავის და იოანე ქართველის იოანესა და ექვთიმეს ცხოვრება გიორგი მთაწმიდელის მიერ დაწერილი იძლევა უნიკალურ მასალას და პოემას ეთყობა, რომ ეს წყარო შესანიშნავად აქვს შესწავლილი აკაკი წერეთელს. ხა მე შინაარსის მოყოლას ცხადი არ დავიწყებ, მაგრამ მინდა გავამახვილო ყურადღება ზოგიერთ საკითხზე, აი ერის საშუალებაზეც ჩვენ კიდე დარჩენილი 5 წუთი მოგვცემს. გავამახვილოთ ყურადღება ეპილოგზე, ციცით, აი ისევ დროზე აქ ლაპარაკი, ისევ თავის თანამედროვეობას მიმართავს, ხო? რომ გაქრა ეს ნიშანი და ეს ცისარტყელი სიმბოლურ სახეზეც მინდა გითხრათ ორიოდე სიტყვა, აი ცისარტყელა, რომელიც ჩარავანდად ედგა და აღარ ვისაუბრებ ახლა ღვთისმშობლის ხატის ცნობილი ლეგენდის შესახებ, როგორ მისცა მხოლოდ ქართველ ბერ გაბრიელს უფლება ღვთისმშობელმა შეხებოდა და ზღვიდან გამოებრძანებინა ეს ხატი და როგორ ითვლება ეს ხატი არა მხოლოდ ქართველთა მონასტრის ფარველად, არამედ საერთოდ ათონისთვის ფარველად ცნობილი სასწაულმოქმედი ხატია და სხვათა შორის დღემდე ცხადია, მონასტერი კი წაართვეს ქართველებს მრავალი საუკუნის წინ და დღეს ის არ შედის ქართული საპატრიარქოზე, დღეს კი არა, მრავალი საუკუნე აღარ შედის უკვე ქართველების სისხლით აშენებული სისხლით და თანხით, იმიტომ რომ თანხა, როგორც პოემაში წერია, მონასტრის ასაგებად მისცა ქართველებს ბიზანტია. ოდნავ შეცვლილი აქ, რომ თითქოს თორნიკე მეფეს უტოვებს ამას და გაბრიელ ბერი ალაპარაკდება. ესეც მნიშვნელოვანია და აი თუ ილიას განდეგილსაც გაიხსენებთ, თქვენ შეგიძლიათ იქ პარალელი გააბლოთ, ხო? იგივე კათალიკოსისა და თორნიკეს საუბართან, რომ საქმეა ლოცვა, იცით? საქმეა მთავარი. აი გაბრიელი არ ღვევს აღთქმას დაუშვათ, მაგრამ გაბრიელ სალოსი ხმა არ უნდა ამოიღო. აი ეს გაბრიელ სალოსი საქართველოში მოიგონა აკაკი წერეთელმა, შემოიყვანა როგორც გამოგონილი პერსონაჟი და დააკავშირა ის იმ გაბრიელთან, რომელსაც ასეთ პატივს არგუნებს ღვთისმშობელი ლეგენდის და წყაროების მიხედვით, ხო? და ეს ეპიზოდი ამდენად უკავშირდება სწორედ თორნიკესა და კათალიკოსის საუბარსაც, როცა ბერობა ღვთის სამსახურიც კი უფრო ღირებულია, როცა შენ საქმით ემსახურები ღმერთს, იმიტომ რომ
ერის სამსახური, ღვთის სამსახური. აი, მიაქციეთ ამ დიალოგს ყურადღება, თვითონ თორნიკე პასუხობს ხვათაშორის კათალიკოსს, რომ მეც კარგად ვიცი, რომ ხორციელი საქმით ეძლევა სულს ნეტარება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვებია და კათალიკოსი ახსენებს მას, რომ თვით იესო, როცა უდაბნოში მარხულობდა, როცა ქვეყნად დადიოდა, ის საქვეყნო საქმეს ზრახვიდა და არ იყო გამოკეტილი მხოლოდ საკუთარი, ეხლა იესოს ცხონება არ სჭირდებოდა, ცხადია ეს ღმერთი იყო, მაგრამ ადამიანს ეუბნება ფაქტობრივად ამით, რომ ხორციელ ცხოვრებაში, ესე გურამიშვილს გაგახსენებთ, ხო, ხორცს მიუძღვის, სულს მიუძღვის ხორცს ნაკნარი, ავსა, ავიკაქსა, კარგი. ასე რომ ბერობა თუ ერის კაცობა ხორციელ ცხოვრებაში ჩადენილი სიკეთით მიგიყვანს ღმერთთან. თვინიერ საქმის ლოცვა მკვდარ არსო, ეუბნება კათალიკოსი თორნიკერის თავს და ამას მივაქციოთ ყურადღება, ძალიან მნიშვნელოვანია. მივაქციოთ ყურადღება აგრეთვე იმასაც, რომ ბოლოს ტაკაკის პოეზიაში ხშირად ჩნდება აი ეს ერთად ნინო თამარი ქეთევანი. ეს სამი ქალბატონი, სამი ქალი, სამი დედა, ასე ვთქვათ, საქართველოს ისტორიისა მნიშვნელოვან როლს თამაშობს აკაკი წერეთლის პოეზიაშიც და ნუ როგორც გითხარით ზოგადად საქართველოს ისტორიაში და აი სწორედ სიზმრის სახით ბოლოს აკაკი ამ სამ დედას წარმოაჩენს: ერთი განმანათლებელი, მეორე მეფეწმინდანი, მესამე მოწამეწმინდანი, თეთევან წამებულზეა საუბარი, რომლებიც ლოცულობენ საქართველოსთვის. და ის გამქრალი ცისარტყელა, რომელიც ჯერ თავშიც გამოჩნდა, შემდეგ ბოლოშიც გამოჩნდა, ხო, იქ პროლოგში იყო, დღესაც მისი შარავანდით ნიშანს გვაძლევს ცისარტყელა, მაგრამ თითქოს გამქრალია და ის სიზმარში ხელმეორედ გაჩნდება თითქოს და ლოცვის შედეგად ისევ ისახება ცაზე. და საერთოდაც ეს ცისარტყელა, მე არ ვიცი წაკითხული გაქვთ თუ არა, თქვენ ერთი პატარა ნაწყვეტი შედის ილია ჭავჭავაძის აჩრდილიდან, მაგრამ მთელი პოემა თქვენს პროგრამაში ასე შედის, თორე პოემა ძალიან საინტერესოა, სრულდება ისიც ცისარტყელი და ილია იქ პირდაპირ იტყვის, რის ნიშანია ცისარტყელა. აკაკი არ გაშიფრავს ამას, მაგრამ ცხადია, ისედაც ცხადია, რას გულისხმობს მისი ეს მხატვრულ სიმბოლური სახეები. ეს ცისარტყელა იმედის ნიშანია, წარღვნის დასასრულის ნიშანია და ესეც ბიბლიური სახის სიმბოლოა. აი სწორედ როცა დამთავრდა წარღვნა და ნოე გამოდის კიდობნიდან, აი ცისარტყელა ევლება ცაზე როგორც ნიშანი წარღვნის დასასრულისა. და ასე ამთავრებს თორნიკე ერისთავს აკაკი წერეთელი და ამით, ისევე როგორც ამირანის სიმღერით, ისევე როგორც პროლოგით, იმეც აძლევს თავის თანამედროვე ქართველს, ისევე როგორც კარგ დროში თორნიკეს მიერ ძნელბედობის ამბის გახსენებით, იმეც აძლევს, რომ ეს ყველაფერი დასრულდება. თავარია, რომ საქმეა, მხოლოდ საქმე საჭირო გულით სიწმინდით დაბადებული. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი, გადავაცილე დროს, მაგრამ კიდევ რამდენიმე რამეს გეტყვით, 1-5-ოდე წუთი. ძალიან მნიშვნელოვანია ეს დამოკიდებული თორნიკეს სტრატეგიული ნიჭი, ხო, თავის მხრივ. აი მთელი ბრძოლა, როგორც ჭადრაკის დაფა ისეა გაშლილი და მთელი ეს ბრძოლა ერთი თვალთახედვის კუთხიდან არის დანახული. მთლიანად თორნიკე განაგებს ამ ბრძოლას და გამოცდილება რამდენ შვება, აი გამოუცდელობა ღუპავს ორბელიძეს, თუმცაღა ძალიან კარგად ჩანს მისი ვაჟკაცობაც, ხო, ხმლიანი უხმლოს არ ეჭიდება, მაგრამ აი გამოუცდელობა, როცა ის შეყვება მას ხაფანგში, აი ეს ღუპავს მას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ხრიკი, რომელსაც თორნიკე იხმარს, ხო, როცა ვითომ გაბრაზდა ბერძნების ამბიციაზე და მოხსნა
ლაშქარი და ფაქტობრივად პირველი ბრძოლა მიაღებინა ბერძნებს და შემდეგ ჩართო უკვე მან ქართული ჯარი და მიაქციეთ ყურადღება აი ამ დამოკიდებულებას აუცილებლად, როცა ბრძოლა დასრულდა, ბევრი დაიღუპა ქართველი, მაგრამ თორნიკე ეტყვის განურჩეველად, ვინც არ უნდა იყოს ბრძოლის ველზე, თვარეს ელოდებიან, რომ გაანათოს, რომ გაარჩიონ მიცვალებულები, გადაარჩიონ, ვინ მიცვალებულია, ვინ დაჭრილია, ვის ჭირდება დახმარება და თორნიკე ეტყვის განურჩეველად, ვინც არ უნდა იყოს. ვაჟკაც რომ ბედი სხვას დაამონებს, დასატანჯველად ესეც ეყოფა. ეს დიდი სულიერი სიმაღლეა. ქართველი კაცის ამ შემთხვევაში თორნიკე ერისთავის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ესეც ტრადიციულია. ტრადიციული, რომელიც ასევე აისახა ლიტერატურაში და ისევ გაგახსენებთ ვეფხის ტყაოსანს, ხო? შეპყრობილი რამაზ მეფე, როგორ მიიყვანა ტარიელმა ფარსადანის წინაშე. ნამსახურსა დავამსგავსეო, ხო? ორგული დამოღალატე და მეფემ როგორ ნახა, როგორც შვილი სააკვანე. აი ტყვეთ ნამყოფი, ტყვეთ ჩავარდნილი რამაზ მეფეს შეურაცხყოფას არ აყენებენ. ისევე როგორც თორნიკე ამბობს, ხო, არ ვინ გაბედოს, რომ ვინმეს მიაყენოს შეურაცხყოფა. ვაჟკაც რომ ბედი სხვას დაამონებს, დასატანჯველად ისიც ეყოფა. და კიდევ ძალიან ძალიან საინტერესო პოემა, ცხადია, ისტორიული სინამდვილე აქვს არის, მაგრამ არის მხატვრული ფანტაზიაც, აი მე ერთი ვახსენე ამ შემთხვევაში, ეს გაბრიელ სალოსის სახე, რომელიც აქვე ჩდება საქართველოში, სხვანაირად წარმოუდგენელია. საისტორიო პირდაპირ საისტორიო ნაშრომი არ არის, ეს მხატვრული ლიტერატურა და ცხადია ისტორიის თემაზე, ისტორიულ თემაზე შექმნილი მხატვრული ლიტერატურა ვერ იქნება მხატვრული ლიტერატურა, თუ პირდაპირ გადმოეცი მხოლოდ ისტორია და არ გააცოცხლე ის შემოტანილი სახეებით, გავცობილი, ოღონ ეს არ არის ტყუილი, ეს არის უბრალოდ ახალი მხატვრული სინამდვილე, რომელიც ეფუძნება ისტორიულ წყაროებს, მაგრამ აი ახალი კონტექსტისთვის, ახალი ისტორიული კონტექსტისთვის, წერლის ისტორიული კონტექსტისთვის ამბობს ძალიან მნიშვნელოვან სათქმელს. ამიტომ ვახსენე მე, როცა ისტორიულ თემას შეეხება მხატვრული ნაწარმოები, იქ აუცილებლად ორი ისტორიული კონტექსტია საძიებელი ერთდროულად. ერთი თქვენ სრულ პასუხს ვერ გაგაცემინებთ მნიშვნელოვან საკითხებზე. ხო, ძალიან მოკლედ ზოგადად ვიტყვი სულ ორი წინადადებით, ვახსენე ეს კონკრეტულ ლექსებთან დაკავშირებით, განსაკუთრებით პოეზიაში ჭირს ხოლმე ეს სტილის და მხატვრული საშუალებების შესახებ წერა უჭირთ, პროზიდან უფრო მარტივად ამოაქვთ ხოლმე აბიტურიენტებს სათქმელი. საერთოდ აკაკის ენა ვახსენე, სადა უბრალო თითქოს ოღონდ უბრალოებაში არის სწორედ ძალიან დიდი სიღრმე და მივაქციოთ, აი როგორც მაგალითებიდანაც გამოჩნდა, ხო, მივაქციოთ ამას ყურადღებამ. მდიდარი ენა აკაკი წერეთელს, ძალიან მდიდარი ენა, მაგრამ სადა? და აი თორნიკე ერისთავის შემთხვევაში ერთი რამ არის ძალიან საინტერესო, ის საუბრობს თავისი საუკუნის ენით, აკაკი თავისი საუკუნის ენით საუბრობს, მაგრამ იმდენად ოსტატურად საუბრობს, აი მაგალითად განსახურდიასთან, ხო, ჯერ ისედაც ჰქონდა არქაული სტილი კონსტანტინე განსახურდიას, ისედაც აქვს, მაგრამ განსაკუთრებით ეს არქაულობა ჩანს სწორედ ისტორიული ხასიათის ნაწარმოებებში და ეს საინტერესოს ხდის თითქოს უფრო ნაწარმოებს, ხო, გადავდივართ იმ ეპოქაში ენობრივადაც, მაგრამ აბსოლუტურად იმდენად ბუნებრივად ალაპარაკებს თავისი დროის ენით პერსონაჟებს აკაკი თორნიკე ერისთავში, რომ კითხველს არ აქვს აცდენა ეპოქასთან, კითხველი არ გრძნობს თავს სხვა ეპოქაში, იქ გრძნობს დავით კურაპალატის სასახლეში ჰალისის ველზე, სადაც ბრძოლა იმართება,
იმდენად ბუნებრივად ნიჭიერად ახერხებს აკაკი ამას. რა ვიცით, იქნებ იმასაც ფიქრობდა, რომ მისი წინანდა არის ასეთი აზრი, ნათქვა მე ხმე, არ მგონია რომ მაინდა მაინც ასე ეფიქრა, რომ მეათე საუკუნეში, მე-19 საუკუნის ენით ელაპარაკათ, მაგრამ იმდენად მოახერხა მან ეპოქის სათქმელი ეთქვა იმ ეპოქისა და გადმოეძახებინა თავის ეპოქაში და ამით როგორც გითხარით, აი იმედის სხვა ფორმა, წარსული სახით იმედის სხვა ფორმა მოეცა თავისი საუკუნისთვის, რომ ჩვენ არ გვიჩდება, აბსოლუტურად არ გვიჩდება განცდა, რომ რამის არარეალურს ვკითხულობ, პირიქით ისე ვებმევით ამ ნაწარმოებში, რომ საოცარი განცდა გვეუფლება, განცდა სიამაყისაც, განცდა ბევრი რამისა, რაც ჩვენ სულს ნამდვილად ააფორიაქებს, უბრალოდ ძალიან გადავაშორეთ დრო და დაგემშვიდობებით, სამწუხაროდ ბევრი იყოს ალაპარაკო აკაკი წერეთლის შესახებ და ერთი ვებინარი ამისთვის ცხადია. სულყოფილად არ იქნება საინტერესო, მაგრამ დრო შეზღუდულია ზოგადად თქვენს გამოცდებამდე და აქედან გამომდინარე ვეცდებით მაქსიმალურად გითხრათ სათქმელი თუ არა და მიგანიშნოთ მაინც რაღაც რაღაცებზე. მე როგორც ფიქრობ, შეკითხვები არ არის, არაფერი არ არის, ამიტომ დაგემშვიდობებით და შევხვდებით მომავალ შაბათს. უკვე ჩვენი თემა გახლავთ მომავალ შაბათს, ჩემი კონკრეტული ვებინარს, მე რომელ ვებინარსაც გაუძღვები, დავით კლდიაშვილი და მისი სამანიშვილის დედინაცვალი. კარგად ზარდებოდეთ, ნახვამდის.